მოგესალმებით ძვირფასო აბიტურიენტებო, ძვირფასო მსმენელებო. დღეს დაგიბრუნდით კიდევ ერთი საინტერესო თემით, რომელიც საგამოცდო საკითხებში შედის. ამავდროულად ახლო აღმოსავლეთისა და ევროპის ისტორიაში ახალ ნაბიჯებს დგავს ამ პერიოდზე საუბარი და ზოგადად შევეხებით ერთ-ერთ უძლიერეს იმპერიას მსოფლიოში, რომელიც არსებობდა მეცამეტე მეოცე საუკუნეების პერიოდში. ხო, დღეს უბრალოდ ჩვენ გვექნება საუბარი მეცამეტე მეთხუთმეტე საუკუნეებზე, როგორ დაარსდა ის და როგორ განვითარდა. ხო, ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს დღეს ოსმალეთის იმპერიაზე. ვინც აქამდე შეიძლება, ვინც ნახავს ჩემს ლექციას, 1000-ჯერ ექნება ალბათ მოსმენილი, იმიტომ რომ ჩემი ოსმალეთის ისტორიაზე საკმაოდ ბევრი ნაშრომი მაქვს გამოქვეყნებული, მათ შორის ლექციებით წაკითხული ონლაინ და შეიძლება ასე ვთქვათ, გაახსენდეს ჩემი ლექციები ამასთან დაკავშირებით, ხო? ეხლა რაც შეეხება პატარა შესავალი სახით, გავაკეთოთ მოკლე მიმოხილვა, ვინ იყვნენ ისინი, საიდან მოვიდნენ, ასე ვთქვათ, და აი ოსმალეთის იმპერიის რაღაცა შესავალი თეზისის სახით წარმოგიდგინოთ, სანამ გადავიდოდეთ, ასე ვთქვათ, ლექციაზე, ხო? რაღაცა თეორიული მასალა მაინც უცხოარი, რაც არ უნდა პრაქტიკა სავარჯიშოების კეთება გავაკეთოთ. ხო, თუ თეორიული მასალა არ ვიცით დაწვრილებით, პრაქტიკის გაკეთებას აზრი არ აქვს. ამიტომაც ვრცელი თეორია და ვრცელი პრაქტიკა. კეთილი. აი ახლა ეს ოსმალეთი საერთოდ ახალი ნაბიჯებია მსოფლიოს ისტორიაში, რომელიც ეს თურქმანულმა 28 ოღონდ თურქების 24 ტომიდან წარმოიშვა, რომელსაც ლექციაზე ვისაუბრეთ და საკმაოდ ესე ვთქვათ ვრცელი კვალი დატოვა მსოფლიოს ისტორიაში, საკმაოდ დიდხანს იარსება ამ იმპერიამ. და შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ესე ვთქვათ ღარიბული ტომიდან, ყველაზე ესე ვთქვათ ღარიბული და მცირე ტომიდან წარმოიქმნა ეს უზარმაზარი იმპერია, რომელსაც მე დღეს თქვენ პრეზენტაციაზე წარმოგიდგენთ, ხო? აი ხა გადავიდეთ, გავაზიარებთ პრეზენტაციას და დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი. აი დავიწყოთ ახლა საუბარი ოსმალეთის იმპერიაზე. დღეს ჩვენ შევეხებით უმნიშვნელოვანეს საკითხს. ეს არის მეცამეტე მეთხუთმეტე საუკუნეები, როგორც გითხარით ოსმალეთის იმპერიაში, ასევე მათ მიერ ბიზანტიის იმპერიის განადგურება და ასევე კონსტანტინოპოლის დაცემა, ესე ვთქვათ, რაც გარდამტეხი მოვლენა გახდა მეთხუთმეტე საუკუნის მსოფლიოში და ახალ მოძრაობებს ჩაეყარა საფუძველი და განვიხილავთ ანტიოსმალურ კოალიციებს, ხო, რომელიც ესე ვთქვათ მათ წინააღმდეგ იქნებოდა, მიუხედავად იმისა, რომ თავდაპირველად მათ შედეგები არ ქონია, მაინც ასე ვთქვათ ჩვენ ვიტყვით მცდელობებზე საქართველოს მონაწილეობას აი ამ ესე ვთქვათ ამ პროცესში და ასე შემდეგ. ახლა უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ ესეთი საინტერესო საკითხით, ვინ იყვნენ თურქები და საიდან მოვიდნენ ისინი ანატოლიაში, ხო? ახლა ოსმალეთის იმპერია, ესე ზოგადად იმპერია, ესე მარტივად არ ყალიბდება მსოფლიოში, ზოგადად ისტორიის მანძილზე რაღაცა საფუძველი აქვს მას, რაღაც ათვლის წერტილი, რომელიც შემდგომში უკვე საკმაოდ დიდ წარმატებას აღწევს, ხო, იმპერიის სახით. აი თურქული ტომები, ახლა რატომ აქ წარმოდგენილი უბრალოდ ეს თურქ-სელჩუკთა რუკა? ძირითადად ახლო აღმოსავლეთში ისინი სწორედ თურქ-სელჩუკთა მართველობის პერიოდში მოვიდნენ. თქვენ უკვე გქონდათ თურქ-სელჩუკებზე საუბარი, ეს იყო ქინიკის ტომი, 24 ოღუზი ოღუზ თურქთა ტომიდან ერთ-ერთი იყო ქინიკის ტომი, მაგრამ ესენი არ არიან ოსმალების შთამომავლები, ოსმალების შთამომავლები არიან სწორედ ქაის ტომი, მაგრამ მანამდე მინდა რომ ვისაუბრო თურქულ ტომებზე. აი ეს 24-ვე ტომი ჯერ ერთი ესე ვთქვა ახლო აღმოსავლეთის ტერიტორიაზე ისინი არ ბინადრობდნენ, მოიხსენება ზოგადად თურქულ ტომებში მოიხსენებენ ჰუნ თურქებსაც, რომლებიც ევროპაში მეოთხე საუკუნე დამხვდება და ეს მეც და ჩემს კოლეგებსაც არაერთხელ ვთქვამთ ლექციის მსვლელობისას, მაგრამ დღეს ყურადღება გავამახვილოთ ჩვენ ასე ვთქვა მეცამეტე საუკუნეში არსებულ თურქულ ტომებზე, ხო, საიდან გაჩნდნენ ისინი ახლო აღმოსავლეთში, ვის შემოყვნენ ისინი ახლო აღმოსავლეთში, როგორ დარჩნენ იქ და როგორ მოიკიდეს ფეხი, ხო? უპირველეს ყოვლისა ისინი ბინადრობდნენ შორეულ აღმოსავლეთში და შემდგომში ნელ-ნელა, განსაკუთრებით თურქ-სელჩუკთა პერიოდში, მოგეხსენებათ 1040 წლიდან, როდესაც თურქ-სელჩუკების
ასე ვთქვათ, მეთაურმა თოღრულმა დანდანეკანის ველზე დაამარცხა ღაზნევიანთა სახელმწიფო და დაიკავა მისი დიდი ნაწილი. ის ნელ-ნელა იწყება მათი მოძრაობა შემდგომში ხორასანში, ესე ვთქვათ, დღევანდელი ირანის ტერიტორიაზე და უკვე უმეზობლდება იგი ბიზანტიას. და როგორც ვიცით, 1071 წელს გაიმართა მანასკერტის ბრძოლა, ხო, ესე ვთქვათ, მანასკერტის ბრძოლა, რომელიც სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდნენ სელჩუკები და ბიზანტიელები და აი უკვე ბიზანტიელებმა მძიმე მარცხი განიცადეს და შესაბამისად თურქ-სელჩუკები დაეუფნენ იმ ტერიტორიას, რასაც ანატოლიის დიდი ნაწილი ქვია, ხო? აი სწორედ აი ამ ტერიტორიას, ხო? აი აქ მონიშნულია მანასკერტის ბრძოლა ჩვენს რუკაზე და ის ბრძოლა დანდანიქანის ველის ბრძოლაც, რომელიც ასე ვთქვათ, გახდა თურქ-სელჩუკთა იგივე ქინიკის ტომის აღზევების ათვლის წერტილი, ხო? აი ახლა ეს იყო თურქ-სელჩუკთა მოძრაობები, რომელმაც თურქები გააცნო ახლო აღმოსავლეთ, ესეთი ვრცელი სახით მათი იმპერიის შექმნა, ხო? ჩვენ ვიცით ორი უძლიერესი სულტნის მოღვაწეობა, ეს არის ასე ვთქვათ, რა ქვია, ალფ-არსლანის მოღვაწეობა 1072 წლამდე და 1072 წლიდან 1092 წლამდე მისი ვაჟის, მისი შვილის, მემკვიდრის მალიქ შაჰის მოღვაწეობა, ხო? შემდგომში ვიცით, რომ თურქ-სელჩუკთა იმპერია გარკვეული პერიოდით უკვე აღწევს რაღაცა თავის პერიოდის დაკნინებას, იმიტომ მალიქ შაჰის შემდეგ ბრძოლა დაიწყო ტახტისთვის და იქმნება უკვე ცალკეული, ასე ვთქვათ, სასულთნოები, ეს იყო ცალკე ერაყის სასულთნო, ეს იყო სირიის სასულთნო, რუმის იგივე კონის სასულთნო, რომელმაც ყველაზე გვიან 1307 წლამდე იარსება, ყველაზე დიდ ხანს ის დარჩა ხო აღმოსავლეთში და ხო, ასე შემდეგ. აი ახლა უკვე გადავიდეთ იმ საკითხზე, რომელიც წეგან გითხარით, ვის შემოყვნენ თურქები ანატოლიაში, ხო? ეს გახლავთ მონღოლთა იმპერია, მონღოლთა დიდი იმპერია, რომელიც ასე ვთქვათ, მე-13 საუკუნის პირველ ნახევარში, ჩვენ ვიცით 1206 წელს, როდესაც შეიქმნა ყურულთაი, ასე ვთქვათ, აი მონღოლთა აი საბჭო ჩინგის ხანის, იგი ჩინგის ყანენის მეთაურობით, შეიქმნა ესეთი უზარმაზარი იმპერია და დაიწყო აი ამ იმპერიამ თანდათანობით ახლო აღმოსავლეთისკენ, ასე ვთქვათ, ექსპანსიები, ხო? აი ეს ასე ვთქვათ, აი მონღოლთა თარეშმა, აი მე-13 საუკუნის ახლო აღმოსავლეთში, სწორედ დიდი მნიშვნელობა ითამაშა თურქთა აი ამ ტომების, 24 ტომიდან ძირითადი ტომების, ეს იყო ერთ-ერთი ქაის ტომი, რომელსაც ასე ვთქვათ, პრეზენტაციაზე წარმოგიდგენთ, ასე ვთქვათ, შექმნა, შემოიყვანა ანატოლიაში აი ეს თურქული მოდგმის ტომები სწორედ მონღოლებს შემოყვნენ, ხო? ასე დავიმახსოვროთ. რა აი ერთ-ერთი რაც შეიძლება, ეხლა რუმის იგივე იკონის სასულთნოს რუკა ქართულად ჯერჯერობით დამზადებული არ არის, ამიტომაც მე თქვენ წარმოგიდგინეთ მე-13 საუკუნის ვითარება, უბრალოდ მე თქვენ თეორიულად აგიხსნით რა და როგორ იყო ტერიტორია, იგივე იყო რაც ახლა არის, უბრალოდ როდესაც მონღოლები შემოესივნენ რუმის იგივე იკონის სასულთნოს, მასთან გაიმართა ესე ვთქვა სასტიკი ბრძოლები და 1253 წელს ბრძოლა გაიმართა ქოსე-დაღის მაღლობზე, ეს მდებარეობს სადღაც ამ ტერიტორიაზე. აი ქოსე-დაღის მაღლობზე ბრძოლის შემდეგ ფაქტობრივად რუმის იკონის სასულთნო დასუსტდა და აი ამ პატარ-პატარა თურქული ესე ვთქვათ ბეილიქები ასე ვთქვათ, რომლებიც წარმოიქმნა რუმის სასულთნოს ესე ვთქვათ დაკნინების შემდეგ, იმიტომ რომ 1253 წლის შემდეგ ფაქტობრივად მთლიანად რუმის სასულთნო კი არსებობდა მე-14 საუკუნის პირველ ნახევრამდე, მაგრამ ის იმყოფებოდა მონღოლთა უკანასკნელ პერიოდში ილხანთა ასე ვთქვათ დაქვემდებარებაში, ხო? ილხანთა დაქვემდებარებაში. აი ეს პატარ-პატარა სახელმწიფოები წარმოიქმნა აი ამ ანატოლიაში, მათ შორის იყო გერმიანის სასულტნო და ერთ-ერთი იყო მათ შორის ასე ვთქვათ ქაის ტომი, რომელიც თავდაპირველად მდებარეობდა ესე ვთქვათ სირიის ესე ვთქვათ საზღვართან დაახლოებით აი ამ ტერიტორიაზე და მხოლოდ შემდგომში მოხდა მათი გადასახლება ბიზანტიის საზღვართან, ხო, რამაც საბოლოოდ გამოიწვია ბიზანტიის დაკნინება და აი ამ თურქული მოდგმის ტომის, ქაის ტომის აღზევება. აი ეს გახლავთ ქაის ტომი და ანატოლიის თურქები. ახლა ვინ იყვნენ ისინი, ხო? ეს ანატოლიელი თურქები, საიდან მოდიან ისინი, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში და ასე შემდეგ. ეს გახლავთ ქაის ტომის გერბი, ეს ორიოდე სიტყვით რო ვთქვათ მათ შესახებ, ეს ქაის ტომი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც მონღოლებს შემოყვა ახლო აღმოსავლეთ მცირე აზიაში, ანუ დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე და ანატოლიაში.
და ასე ვთქვათ შექმნეს მათ ჯერ ასე ვთქვათ რუმის სასულთნოზე დამოკიდებული ბეილიქი, შემდგომ უკვე რუმის სასულთნოს დასუსტების შემდეგ მთლიანად ავტონომიური ბეილიქი, ხო? მათი ესე ვთქვათ მეთაური იყო თავდაპირველად ერთუღლ ღაზი. ეხლა რას ნიშნავს ეს ღაზი? აი ეს ღაზი და ზოგადად ღაზავათი თავდაპირველად ეს ოსმალეთის ანუ ეს ბეილიქის მარჯერეთ ერთუღრულის პერიოდში ოსმალეთი იმპერიასთან არაფერ შუაში არ არის, ეს მისი შვილის პერიოდიდან იწყება უკვე ზოგადად სახელი ოსმანის ისტორიაში შემოსვლა და აი ამ ერთუღრულის მოღვაწეობის პერიოდში ასე ვთქვათ ქაის ტომმა საკმაოდ დიდ განვითარებას მიაღწია, მაგრამ უნდა ვახსენოთ, რომ დიდი ხნის განმავლობაში ამ ეს ტომი იყო ყველაზე დაბალი ასე ვთქვათ რანგის, ასე ვთქვათ დაკნინებული, რომელიც ასე ვთქვათ სახნავს სათეს მიწებს ითხოვდა ალეპოს ემირისგან, რომ მას გადაეცა მათთვის ასე ვთქვათ ისეთი მიწა, რომელსაც ისინი შემდგომში დაამუშავებდნენ და ეს გამოიკვებებოდნენ, ხო? საკმაოდ ასე ვთქვათ დასუსტებული ტომი გახლდა ქაის ტომი. ეხლა ერთუღრული ეს მისი მოღვაწეობა ოსმალეთის თურქთა ქაის ტომის ისტორიაში საკმაოდ არ იყო მარტივი, იმიტომ რომ ის პერიოდში მოხდა სწორედ გარდამტეხის შეტაკებები ბიზანტიასთან, ეს იყო პირველი შეტაკებები ბიზანტიასთან, ანატოლიაში მდებარე ჯვაროსნულ ციხეებთან და მათ შორის მონღოლებთანაც კი, ხო? იმიტომ რომ 1253 წელს სწორედ ქოსე-დაღის მაღლობზე ნახსენებ ბრძოლაში თურქული გაერთიანებული ტომები იღებდნენ ასე ვთქვათ მონაწილეობას, მათ შორის იყო ერთუღრულის ტომიც, ქაის ტომი. ქაის ტომი. ხო, ესენი გახლდათ შემდგომში უკვე ანატოლიელი თურქები იმ პერიოდში და აქედან იწყება უკვე ოსმანის ბეილიქის, ანუ მისი შვილის პერიოდში ის გახლდათ ოსმან პირველი, რომელსაც ახლა ვიტყვით. შემდგომში უკვე ერთ დამოუკიდებელ, ანუ ავტონომიურ ბეილიქად დაარსება. თქვენ ახლა რუკაძე ხედავთ, აი ეს არის ის ტერიტორია, რომელიც პირველად ოსმალებს ეკავა 1291 წლამდე, ანუ ეს არის ერთუღრულის მმართველობის პერიოდის ტერიტორია, საკმაოდ მცირე ნაწილი. აი ამ ნაწილს სწორედ წეგან გითხარით მე თქვენ, რომ ჰალების, იგივე ალეპოს ემირმა თურქებს მისცა სეგუთის რაიონში პატარა პროვინცია იმ მიზეზით, რომ ეს იყო ბიზანტიასთან ახლოს და ბიზანტია აი ამ თურქულ მოდგმის ტომს ძალიან მალე ჩაყლაპავდა. მაგრამ ეს საკმაოდ მცდარი ნაბიჯი იყო ემირის მხრიდან, და მხოლოდ შემდგომში მოხდა მისი ასე ვთქვათ აღზევება, ხო, და ბიზანტიის დაკნინება. ეხლა ალეპოს ემირს უნდოდა რა თქმა უნდა ამ ტომის განადგურება, რადგანაც საკმაოდ პერსპექტიული ტომი იყო და ამიტომაც ესე ვთქვათ ჩააყენა ისინი ბიზანტიის საზღვართან. ეს მოხდა პირიქით, ხო, როგორც თქვით, ესე ვთქვათ ქაის ტომმა დაიწყო აქტიური ბრძოლები ბიზანტიის წინააღმდეგ. ეხლა ეს ცალკე საკითხია კიდევ, აი ეს ოსმალეთის ბეილიქის და სახელმწიფოს შექმნის პირველი ნაბიჯები. როდესაც ერთუღრული გადაიცვალა 1299 წლიდან უკვე 1258 წლიდან უფრო სწორად უკვე სათავეში ხვდება ჩვენ აი ამ ტომის ასე ვთქვათ წინამძღოლი, ეს არის ოსმან ღაზი, ანუ ეს ღაზი ნიშნავს წმინდა მეომარს. თავდაპირველად როგორც გითხარით, ოსმალეთის მართველები არ ატარებდნენ სულტნის ტიტულს, ისინი ატარებდნენ ღაზის ტიტულს, ხო, იყო ასეთი ღაზავათი, წმინდა მეომარი, რომლებიც ასე ვთქვათ ის უდგებოდნენ აი ამ ტომებს სათავეში, გაერთიანებულ ტომებს სათავეში და ქმნიდნენ დამოუკიდებელ ავტონომიურ სახელმწიფოებსა და ბეილიქებს. აი უკვე ასე ვთქვათ ერთუღრულის შვილი ოსმან პირველის პერიოდში, რომელსაც შემდგომში გაჩვენებთ, ეს იმპერია ხდება საკმაოდ ვრცელი, მისი ოსმალის მართლობის პერიოდი, მოდით ვთქვათ, ჩვენ ვივარაუდოთ 1258 წელი ერთუღრულის გარდაცვალების პერიოდიდან, მაგრამ ოსმანის დამოუკიდებელი ბეილიქის, ანუ იგივე ოსმალეთის დამოუკიდებელი ბეილიქის მართლად იგი გვევლინება 1299 წლიდან. 1299 წლიდან, როდესაც პირველად, აი თქვენ ხედავთ სურათზე, თურქი ბეგების შეკრება და ოსმანის მიერ დამოუკიდებელი ბეილიქის გამოცხადება, ხო, რომელიც შემდგომში მისი ასე ვთქვათ მოღვაწეობის დასრულების პერიოდში სწორედ აი რუკაზე ნაჩვენებ ტერიტორიებს განაგებდა, ხო, 1326 წლის პერიოდში უკვე აი ეს ტერიტორია კონდათ. ერთი ის არის ამ რუკაზე რაც არ მომწონს, უბრალოდ სხვა რუკა არ გქონდა ჩვენ ნაჩვენები და მომავალში შევეცდები რომ ასე ვთქვათ გავაკეთოთ, ძალიან კარგი
ესე ვთქვათ, პროექტი იგეგმება ახლო აღმოსავლეთის რუკებთან დაკავშირებით ქართულ ენაზე. 1326 წელი უწერიათ, შესაბამისად ბურსაც უნდა შედიოდეს მის ტერიტორიაში, რადგან სწორედ ამ წელს, ასე ვთქვათ, აიღეს ოსმალებმა ქალაქი ბურსა. განვიხილავთ მოკლედ ოსმალის ბეილიქის დაარსება, საკმაოდ რთული პერიოდი იყო ეს თურქთა ბატონობის პერიოდში, ანუ აღზევების პერიოდში და 1299 წელს საბოლოოდ ოსმანმა დაარსა ოსმალის ბეილიქი. საერთოდ აქვე გავამახვილოთ ყურადღება, რომ მსოფლიო ისტორიის ფურცლებზე ზოგადად იმპერიებს აი სახელწოდებები სწორედ იმ პიროვნებისგან ესე ვთქვათ ენიჭებოდათ, რომელიც პირველად სათავეში ედგა მათ. აი მაგალითად ძველი პერიოდიდან გაგახსენებთ, ეს იყო ვინ? ეს იყო მაგალითად აქემენი, რომელისგანაც მომდინარეობს აქემენიანთა ირანი. ეს იყო სასანი, რომელისგანაც მომდინარეობს სასანიანთა ირანი. ამ შემთხვევაში თქვათ ეს არის ოსმანი, რომლის სახელითაც ოსმალები, ანუ თურქები საკუთარ იმპერიას უწოდებდნენ ოსმანლი, ანუ ოსმანის შთამომავლები და ქართულ ენაზე ის დამკვიდრდა თავდაპირველად ოსმანის ბეილიქად, შემდგომ უკვე ოსმალთა დიდ სახელმწიფოდ და მე-15 საუკუნეში უკვე ოსმალთა იმპერიად. ხო, ოსმალთა იმპერიად. კეთილი. ეხლა რა თქმა უნდა, ოსმალთა იმპერიაში რაღაცა საბჭო უნდა ყოფილიყო, ამაზე აუცილებლად გამომახვილებთ შემდგომში ყურადღებას და ოსმალეთს ჰქონდა საკმაოდ საინტერესო მართვის სისტემა. ეს უპირველეს ყოვლისა პირველი იყო დივანი, იგივე საბჭოს შექმნა, რომელსაც თურქ ოსმალურ წყაროებში და ზოგადად ოსმალურად ეს არის დივანი ჰუმაიუნი, სადაც ასე ვთქვათ დიდი ვეზირი, აი თქვენ ხედავთ ეხლა ეს არის აუდიენცია უცხოელებთან, მაგრამ ისე წარმოგდგენა რომ შეგეძნას რას ნიშნავდა დივანს დივანის სხდომა. ეს იყო ოსმალეთის ზოგადად თავდაპირველად ეს დივანი არ ერქვა, ეს ოსმანის პერიოდში ეს იყო უბრალოდ ბეგების საბჭო, ხო, ანატოლიელი თურქი ბეგების საბჭო, რომელსაც იწვევდა ასე ვთქვათ ქაისტომის ბელადი, ხო, რომელიც სათავეში ჩაუდგა იმ თურქული მოდგმის ტომებს ანატოლიაში. აი ახლა ეს დივანის საბჭო შემდგომ პერიოდში უკვე განვითარდა, მას სათავეში ჩაუდგა, რა თქმა უნდა, ზოგადად ოსმალეთის იმპერიის სათავეში იდგა სულტანი, ეს იყო აბსოლუტური მონარქი, შეუზღუდავი ძალაუფლებით და მის შემდგომ უკვე ადმინისტრაციის და ზოგადად სამხედრო საკითხებს განაგებდა დიდი ვეზირი, ხო, დიდი ვეზირი. და შემდგომში იქ იყვნენ სხვადასხვა საბჭოს წევრები, ეს იყო ხაზინადარი, ეს იყო საზღვაო ვეზირი, ეს იყო ასე ვთქვათ სახმელეთო სამხედრო ვეზირი, ეს იყო სასახლის ადმინისტრაციული და ზოგადად თანამდებობების ბეჭდების მცველი, ეს იყო ხაზინადარი როგორც გითხარით და ასე შემდეგ, ხო, პიროვნება რომელიც განაგებდა ასე ვთქვათ არქიტექტორი, რომელიც განაგებდა ინფრასტრუქტურას ოსმალეთის სახელმწიფოსი და ასე შემდეგ. და ასევე აი ამ დივანს და ზოგადად ოსმალეთის მთავრობას ძალიან ხშირად მოიხსენიებდნენ ბრწყინვალე პორტადაც კი, ხო? ბრწყინვალე პორტად, ეს იყო ბაბიალი, ეს იყო დიდი ვეზირის კანცელარიის შესასვლელი. აი სანამ დიდ ვეზირი აუდიენციას გამართავდა, აი ამ ტერიტორიას სადაც შედიოდნენ, ეს ერქვა ბრწყინვალე პორტა, ხო? რომელიც ასე ვთქვათ გადატანითი მნიშვნელობით ნიშნავდა იმ პერიოდის მთავრობას, ხო? მომდინარეობს ასე ვთქვათ დიდ ვეზირის სასახლის ეზოში შესასვლელი მთავარი კარიბჭის სახელიდან, ხო? ეს იყო ბაბიალი. ეს იყო დიდი ვეზირის კანცელარიის სასახლის შესასვლელი ბაბიალი, რომელსაც შემდგომში დაერქვა ბრწყინვალე პორტა. ამას მივაქციოთ ყურადღება. და ეხლა უკვე როგორც გითხარით, ანატოლია მე-14 საუკუნის დასაწყისში ოსმან პირველის მართლობა ანატოლიაში. თქვენ ხედავთ, რომ ასე ვთქვათ, მონღოლების ლაშქრობის პერიოდში ანატოლიაში წარმოიქმნა ცალკეული ასე ვთქვათ ბეილიქები. ხო, ეს ნახეთ, ეს არის რუმის სასულტნო, რომელიც უკვე დასუსტებულია 1253 წლის ქოსე დაღის ბრძოლის შემდეგ და თქვენ ხედავთ ასე ვთქვათ აი მონღოლების ტერიტორიას, ილხანთა ტერიტორიას ახლო აღმოსავლეთში. ხო, ტერიტორიებს აკონტროლებდნენ ისინი. როგორც გითხარით, ოსმალეთის გარდა ეს იყო ოსმანის ბეილიქი, რომელიც აი ამ ტერიტორიიდან, ეს მონღოლთა სასაზღვრო ტერიტორიიდან სეგუთის პროვინციაში ალეპოს მართველმა გამოაგზავნა ისინი და გაუმეზობლა ბიზანტიის იმპერიას, ხო? მის გარდა ეხა ოსმანის ბეილიქის გარშემო იყო მაგალითად გერმიანის სასულთნო, ხო, ეშრეფის ტომი, სახიბათის ტომი, ყარამანიდელთა ტომი, ანკარის ასე ვთქვათ ბეილიქი, აიდინის ბეილიქი, ხო, და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე პატარა მათ შორის იყო ოსმალის ბეილიქი.
Ai uga Osman Pirvelis martvolobis periodchi, ai este teritoria chaibara soret man mama misisgan, es ari 1258, 1324-ian 26, misi gardatsvalebis shesakheb tsnobebi ara gvaqs, an 24-ian 26-shi gardaitsvala is, da ase vtkva damoukidebeli Osmanis Beylikis martveli is gakhlavt 1299 tsilidan, kho rodesat cheikna Osmanis Beyliki, kha zogi am sakhmtsipos daarsebas utsodebs, anu ase vtkva am sakhmts dar se bis tariga taris micneuli 1300 წელი ამ დამრგვალებულია მაგრამ უმეტეს წილად ესე ვთქვა უნდა ვიცოდეთ რომ დაარსდა 1299 წელს ხო 1299 წელს აი ახლა ოსმანის პერიოდში 1300 წელს უკვე როდესაც დამოუკიდებელ ბეილიკად არის გამოცხადებული ეს ესე ვთქვა ქაის ტომის ბეილიკი რომელსაც ოსმანის ბეილიკი ეწოდა შემდგომში 1300 წლიდან უკვე იშლება რუმის სასულთნო და მის გარშემო იქმნება როგორც გითხარი დამოუკიდებელი ესე ვთქვა ბეილიკები ხო თურქული ბეილიკები აი უკვე 1301 წლიდან ოსმანის მეთაურობით ოსმალებმა პირველი დიდი გამარჯვება მოიპოვეს ბიზანტიელებზე და აი აქედან უკვე იწყება მათი აღზევება და დაპირისპირება ბიზანტიელებთან, ხო? Და უკვე შემდგომში 1326 წელს, როგორც გითხარით, ოსმალებმა დაიპყრეს ქალაქი ბურსა და დედაქალაქად გადააქციეს იგი. ეხლა რა ხდება? Როგორც გითხარით, ოსმან პირველი მოღვაწეობდა 1324-1326 წლებში და შესაბამისად ბურსის დაპყრობა ან ესე ვთქვათ, მისი შვილის ორხან პირველის პერიოდში მოხდებოდა, ან მის პერიოდში. ის თუ 1324 წელს გარდაიცვლებოდა, რა თქმა უნდა, ბურსის დაპყრობა უნდა მივაწეროთ მის შვილს ორხან პირველს, რომელზეც ვისაუბრებ და თუ კი ის 1326 წელს გარდაიცვალა, ის სწორედ მიეწერება მას ქალაქ ბურსას დაპყრობა და ასე ვთქვათ იმ ტერიტორიაზე ფეხის მოკიდება. Ხო? Აი ახლა აქ მაგ მოტანილი ერთი სამსჯელო კითხვა, რომელიც თქვენთან ერთად მინდა განვიხილო და მოდით ვთქვა, თქვენი აზრით, რამ გამოიწვია ოსმალეთის ბეილიქის დაწინაურება და მისი ავტონომია? Მოგეხსენებათ, როგორც გითხარით, ესე ვთქვა, სხვადასხვა ბეილიქები, ქაის ტომის ბეილიქს, რომელიც შემდგომში ოსმანის ბეილიქად გვაქვს ცნობილი, საკმაოდ ესე დამცინავად უყურებდნენ, რადგან არ იყო ის მდიდარი ბეილიქი, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ისინი გაუმეზობლდნენ ჩვენს მიერ ნათქვამ ბიზანტიელებს და ზოგადად ურთიერთობები დაამყარეს მათთან, ხო? ეს იყო ვაჭრობის მხრივ, ასე შემდეგ კი იყო შეტაკებები 1301 წლიდან, თან საკმაოდ მძიმე შეტაკებები მოუხდა ოსმალის ბეილიქს მათთან, მაგრამ სწორედ მათ ხარჯზე ბიზანტია უკვე კლავან ესე ვთქვა უწინდებურად ისეთი ძლიერი აღარ არის როგორც მანამდე იყო. მოგეხსენებათ 1204 წელს, როდესაც ჯვაროსნებმა აიღეს იერუსალიმის კონსტანტინოპოლი, იმ პერიოდში უკვე სუსტდება ბიზანტიის იმპერია, იქმნება ლათინთა იმპერია, რომელიც მე-13 1261 წლამდე არსებობდა და შემდგომში ისე ბიზანტიის იმპერიად გვევლინება ეს ტერიტორია, მაგრამ არა ისე ისეთი ძალით როგორც მანამდე. ამიტომაც საკმაოდ დიდი შეცდომა იყო, ასე ვთქვათ, ოსმანის ბეილიქის ბიზანტიელებთან გამეზობლება და ბიზანტიელთა მხრიდან აი ამ ბეილიქის არაფრად ჩაგდება, ხო? საბოლოო ჯამში მათ მოსპეს ის. Ხო, და სწორედ ამან გამოიწვია მისი ავტონომიაც, რომ მოძლიერდნენ, რაღაცა ჩამოყალიბდა საჯარისო რეფორმები, სამხედრო რეფორმები, ადმინისტრაციული რეფორმები, დაიხვეწა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სტრუქტურა და დაიწყეს აქტიური დიპლომატიური და საბრძოლო, ასე ვთქვათ, ურთიერთობები, სწორედ ამ ჩვენს მიერ ნახსენებ ბიზანტიის იმპერიასთან, ხო? გადავიდეთ ახლა შემდეგ საკითხზე, აი ეს არის სულტან, ასე ვთქვათ, ოსმანის შესვლა ბურსაში. ხო, რომელიც ასე ვთქვათ 1326 წელს დაიკავა როგორც გითხარით და მოდით ახლა განვიხილოთ ოსმალეთის პირველი ნაბიჯები ევროპაში, ეს არის ორხან პირველის პერიოდი, როდესაც ასე ვთქვათ თქვენ ხედავთ მის ტერიტორიას, აი ეს არის სოგუთის პროვინცია, სადაც თავდაპირველად აი ეს ქაის ტომი დაარსდა და სწორედ აქ შეიქმნა ასე ვთქვათ ოსმანის ბეილიქი და ეს არის ის ტერიტორია, რომელიც უკვე ოსმან პირველის შვილის ორხან პირველის პერიოდში, რომლის მოღვაწეობის წლებიც არის 1324-26, 1360 მოღვაწეობის პერიოდში არსებული ასე ვთქვათ ტერიტორიები და პირველად როდოსჩუკის ტერიტორიაზე სწორედ ორხან პირველის პერიოდში ხდება ევროპაში გადასვლა. ოღონდ აქ ყველაზე საინტერესო ფაქტი ის არის, რომ ამ შემთხვევაში ოსმალებს ქრთამის სანაცვლოდ თვითონ ბიზანტიელები დაეხმარნენ ევროპულ ესე ვთქვათ ევროპის ტერიტორიაზე გადასვლაში და შეიძლება ითქვას, რომ მან საკუთარი ხელით გაიმეზობლეს არამარტო ასე ვთქვათ აზიაში, არამედ ევროპის მცირე ტერიტორიაზეც ის
სახელმწიფო, რომელსაც საკმაოდ დიდი პერსპექტივები ჰქონდა, ესე ვთქვათ, დიდ უფრო დიდ სახელმწიფო ჩამოყალიბების და ასე ვთქვათ, ბიზანტიელებმა საკუთარი ხელით ასე ვთქვათ, გაიჩინეს ევროპაში უდიდესი მტერი, ხო, რადოშჩუკის ციხის აღების და ზოგადად იმ ტერიტორიის დაკავების შემდეგ ევროპას უკვე არა მარტო აზიას, არამედ ევროპასაც საკმაოდ დიდი მტერი გაუჩნდა ორხან პირველის სახით და მანაც ასევე არაერთხელ მიაყენა დიდი დამარცხება ბიზანტიელებს და დაიკავა საკმაოდ ვრცელი ტერიტორიები ევროპაში. ამიტომაც ეს არის პირველი ნაბიჯები ევროპაში, როგორც გითხარით, და ეხლა უნდა წაგიკითხოთ მე თქვენ ფრაგმენტი ოსმან პირველის ანდერძიდან, თუ მამამისი ასე თქვა თავის შვილს რას ეუბნება. შვილო, ყველაზე მეტი ყურადღება რელიგიის საკითხებს დაუთმე. Ესე ვთქვათ, რელიგიური მოძღვრებები მტკიცე სახელმწიფოს მშენებლობის საწინდარია. Ნუ მისცემ რელიგიურ თანამდებობებს უპასუხისმგებლო ორგულ და ცოდვილ ადამიანებს, ან დაბნეულ, გულგრილ და გამოუცდელ ხალხს და ნურთ სახელმწიფოს ადმინისტრაციას ანდობ ასეთ ხალხს. Რადგანაც ადამიანს, რომელსაც არ ეშინია ყოვლის შემოქმედის ღმერთის, მას არც შექმნილის რიდი ექნება. Ვინც ცოდვილია და კვლავად ცოდვას ჩადის, ვერ იქნება სანდო და თავდადებული. Მეცნიერები, კეთილი ადამიანები, ხელოვანები და მწერლები არიან სახელმწიფოს მშენებლობის მთავარი ძალა. Მათ კეთილად და ღირსეულად მოეპყარი. Როდესაც გაიგებ კეთილი ადამიანის შესახებ, დაიახლოვე ის და სიმდიდრე უწყალობე. წესრიგი დაამყარე პოლიტიკურ და რელიგიურ თანამდებობებზე, ჩემგან აიღე მაგალითი, რამე თუ მიამ ადგილას მოვედი, როგორც სუსტი წინამძღოლი და ღმერთის დახმარებით მივაღწიე ყველაფერს. გააგრძელე ჩემი გზა და დაიცავი მუჰამედის ჯული, მორწმუნეები და შენი მიმდევრები. პატივი ეცი უფლის განგებას და მის მსახურებას. Ნუ მოგერიდება ამის რჩევა შენი მემკვიდრეებისთვისაც. უფლის დახმარებით შეძლებს სამართლიანობის და პატიოსნების დაცვას, რათა აღმოფხვრა სისასტიკე ყველა საქმეში. დაიცავი შენი მოსახლეობა მტრის იერიშებისგან და მათი სისასტიკისგან. ხო, ნურავის მოექცევი უსამართლოდ. გაუფრთხილდი ხალხს მათივე კეთილ დღეობისთვის, ხო? აი ახლა მე წაგიკითხეთ თქვენი ფრაგმენტი ოსმან პირველის ანდერძიდან, ეს არის შესანიშნავი სიტყვები, რომელიც შეიძლება მამამ, ესე ვთქვათ, ბეილიქის უფროსმა დაუტოვოს საკუთარ მემკვიდრეს, ხო? ეს არის ორხან პირველს და ის საკმაოდ კარგ წერილს უტოვებს მას და რაც ნახეთ, ძირითად საკითხს ამახვილებს რელიგიაზე, ხო? ძირითად საკითხს ამახვილებს რელიგიაზე, მოგეხსენებათ, თურქი ოსმანები იყვნენ სუნიტური, ესე ვთქვათ, რელიგიის წარმომადგენლები, ხო? თქვენ როდესაც გაიარეთ არაბობა, თქვენი ციტრი 610 წლიდან უკვე ისლამი გამოჩნდა ახლო აღმოსავლეთში, მისი ფუძემდებელი იყო მუჰამადი, ხო? კიდევ ერთხელ გიმეორებ, მისი მოღვაწეობის წლებია 570-632 წლები, მიახლოვებით უკვე 570 წელი და უკვე ჩვენ ვიცით, რომ თანდათანობით განვითარდა ესე ვთქვათ ისლამის რელიგია და შემდგომში უკვე 657 წლიდან, როდესაც მოხდა არაბებსა და ესე ვთქვათ მუავიას შორის ომაიანი დინასტიის პირველ წარმომადგენლებს შორის სიფინთან ბრძოლა, აქედან უკვე ჩამოყალიბდა, გაიყო რელიგია შუაზე, ეს იყო სუნიტური და შიიტური რელიგია ისლამის, ხო? ამიტომაც სუნიტური რელიგია გავრცელდა ანატოლიაში და ოსმალის ბეილიქით, ანუ ოსმალებით სწორედ მთელი თავიანთი მოღვაწეობის პერიოდში იყვნენ სუნიტი რელიგიის წარმომადგენლები. ეხლა ამ წყაროს ახლავს თავისი კითხვები, მოგიმზადეთ, რომელიც განვიხილოთ და ასე ვთქვათ, უპასუხოთ კითხვები, ხო? ვის მიმართავს ოსმან პირველი აღნიშნულ ანდერძში? აღნიშნულ ანდერძში შესაბამისად, როგორც გითხარით, ოსმან პირველი იყო ორხან პირველის მამა და შესაბამისად ის აღნიშნავს საკუთარ შვილს უფლისწულ ორხანს. რა მნიშვნელობა მოვლენას ჩაუყარა საფუძველი ანდერძის ავტორმა, ხო? ანდერძის ავტორი ვინაიდან გახლავთ ოსმან პირველი, ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ ვიხსენებთ იმ დიდებულ პროცესს, როდესაც ჩამოყალიბდა, ანუ დიდებულ პროცესს თურქთათვის, ხო? ეს სამწუხარო იყო ქრისტიანებისთვის და იმ პერიოდში მახლობელი აღმოსავლეთის ბეილიქებისთვის, ჩამოყალიბდა 1299 წელს, ჩაიყარა საფუძველი ოსმანის ბეილიქის, დამოუკიდებელი ბეილიქის არსებობას, ხო?
Da, ეხლა ეს არის ან თქვენ აქ უკვე ორი ქულა მოპოვებული გაქვთ, გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. შენი აზრით, რატომ მიაჩნდა ოსმანს რელიგიური მოძღვრებები მტკიცე სახელმწიფოს აუცილებელ პირობად? ზოგადად ნახეთ, ოსმალეთის გაერთიანება ეს არ მომხდარა ძალის გამოყენებით, ხო? ეხლა უნდა გაგახსენოთ მე თქვენ არაბობიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ისლამური ტრადიცია, რომელიც ეხება ჯიჰადს, ხო? ჯიჰადი რას ნიშნავს? ჯიჰადი ნიშნავდა საღვთო ომს, რომელიც როდესაც ასე თქვა ერთ-ერთი ტომი ან ზოგადად ერთ-ერთი სახელმწიფო აი ამ ჯიჰადს გამოაცხადებდა, მუსლიმები ვალდებული იყვნენ აი ამ ესე თქვა ჯიჰადის ჯიჰადში გაერთიანებული იყვნენ. შესაბამისად, აი ეს ოსმალთა ესეთი ფორმულა აი ამ სხვადასხვა ბეილიქების გაერთიანებისა იყო სწორედ ჯიჰადი. აი ეს რელიგიური ფაქტორი, რომელიც მიმართული იყო ურჯულოების წინააღმდეგ, ხო? ჯიჰადი რას ნიშნავს? ჯიჰადი არის საღვთო ომი, ასე ვთქვათ, ურწმუნოების ურჯულოების წინააღმდეგ, რომელსაც ოსმალები და აი ეს მუსლიმები ეძახდნენ, ასე ვთქვათ, შიიტებს მათ შორის და ამავდროულად ქრისტიანებს, ხო? მაგრამ ჯიჰადი არ შეიძლება განხორციელებულიყო მუსლიმთა წინააღმდეგ, თუ მათ სათავეში არ ედგათ ქრისტიანი, ხო? აუცილებლად ის უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, იმეზე რა ქვია, ქრისტიანების წინააღმდეგ განხორციელებული. კი ბატონო, და ბოლო, რამდენად ეთანხმები მის მოსაზრებას თანამდებობებზე, ესე ვთქვათ, დასანიშნი ადამიანების შერჩევის კრიტერიუმების შესახებ? ხო, ის რას ამბობს, ახლა რომ გადავიდეთ, ასე ვთქვათ, ამ პერიოდზე და აი ნუ მისცემ რელიგიურ თანამდებობებს უპასუხისმგებლო ორგულ და ცოდვილ ადამიანებს, ან დაბნეულ, გულგრილ და გამოუცდელ ხალხს. და ნურც სახელმწიფოს ადმინისტრაციას ანდო ასეთ ხალხს, რადგანაც ადამიანს, რომელსაც არ ეშინია ყოვლის შემოქმედის ღმერთის, მას არც შექმნილის რიდი ექნება. ეხლა ნახეთ რა ხდება, საკმაოდ ჭკვიანური სიტყვებია ამაში, საკმაოდ ასე ვთქვათ, ნათლად გადმოსცემს საკუთარ ამდერჩი, ასე ვთქვათ, ოსმან პირველი და მართალსაც ამბობს, ვისაც ვინც გამოუცდელია, ვისაც არა აქვს რაიმე რწმენა შესაბამისად, ხო, სახელმწიფო საქმეებში, მით უმეტეს ახლად დაარსებული სახელმწიფო საქმეებში, რომელიც იმ პერიოდში ჭიდებდა ფეხს, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, დამაზარალებელი იქნებოდა. ეს იქნება თქვენთვის ყველაზე მყარი არგუმენტი ამ ტექსტიდან და თქვენ ამით უკვე კიდევ ერთი ფულა გაქვთ მოპოვებული, ხო? ეხლა გადავიდეთ უკვე და აი ნახოთ რას მიაღწია, ასე ვთქვათ, ესე ვთქვათ, ოსმალეთის ბეილიქმა აი ამ პერიოდში, ხო? 1338 წელს, სწორედ ორხან პირველის პერიოდში, ოსმალებმა, როგორც გითხარით, მიაღწიეს ბოსფორის სრუტეს და თვით ბიზანტიელთა დახმარებით გადალახეს ის, ხო? მე თქვენ ამ გითხარით უკვე აი ამ შეცდომასთან დაკავშირებით, რაც ესე ვთქვა, ბიზანტიელებმა საკუთარი ხელით დაუშვეს და ოსმალები გაიმეზობლეს ევროპის მცირე ნაწილში, მაგრამ ეს მცირე ნაწილი კი გვესმის მცირედ, მაგრამ შემდგომში ხდება უზარმაზარი ტერიტორია, რომელიც ყლაპავს კონსტანტინოპოლის გარდა ყველა ბიზანტიურ ტერიტორიას და იწყებს უკვე, ასე ვთქვათ, აი ამ ტერიტორიაზე გაბატონებას. ქრონოლოგიურად მივყვეთ, აი წარმოადგენელი მაქვს მე თქვენს წინაშე ქრონოლოგია, 1352-54 წლები. ოსმალებმა დაიკავეს გალიპოლის ნახევარკუნძული და ამით ოსმალებს უკვე გზა გაეხსნათ ევროპისაკენ. ოსმალებს გზა გაეხსნათ ევროპისაკენ, ხო? მე როგორც გითხარით, როდოსჩუკის ციხის დაპყრობის შემდეგ უკვე ისინი ფაქტობრივად ევროპაში არიან შესულები. და უკანასკნელი 1387 წელი, ეს არის ოსმალებმა დაიპყრეს საბერძნეთის მნიშვნელოვანი ქალაქი თესალონიკი. აქედან უკვე იწყება ოსმალთა ექსპანსიები ბალკანეთის ნახევარკუნძულის ჩრდილოეთით, ანუ საბერძნეთის ჩრდილოეთ ნაწილში. კარგი, გადავიდეთ ახლა ჩვენ შემდეგ ნაწილზე. პრეზენტაცია საკმაოდ დიდია, საკმაოდ დიდი პერიოდის განხილვა გვიწევს და ის სწორედ თქვენს წინ წარმოდგენილ სულტან მურად პირველის პერიოდში, რომელიც მოღვაწეობდა 1360-1389 წლებში, მისი მოღვაწეობის პერიოდში, თქვენ ხედავთ ახლო აღმოსავლეთში თუ რამხელა, ასე ანატოლიაში თუ რამხელა, ესე ვთქვათ, ტერიტორია უკავია მას, ის იმორჩილებს ანტალიას და ასევე ანკარას, ხო? ასევე იმორჩილებს ანკარას, ასევე ქუთაჰიას და როგორც ხედავთ, ევროპაში ედირნეს, რომელიც თურქებმა შეუცვალეს სახელი, მანამდე მას ერქვა ბიზანტიაში ადრიანოპოლი და ნახეთ, ბიზანტიის იმპერიისგან დარჩა მხოლოდ ქალაქი კონსტანტინოპოლი და ასე ვთქვათ, ბალკანეთის სამხრეთში არსებული პელოპონესის ნახევარკუნძულზე არსებული ტერიტორიები, ხო? მაგრამ აქ მარტო კონსტანტინოპოლი, ქალაქ კონსტანტინოპოლია წარმოდგენილი. შეიძლება, რა თქმა უნდა, ისინი ბულგარეთში, სერბეთში დაიკავეს ციხესიმაგრე ნიში, დედაქალაქი სოფია
და ასე ვთქვათ, როგორც გითხარით, მნიშვნელოვანი საბერძნეთის ქალაქი თესალონიკი 1387 წელს, რომლითაც თქვენ ხედავთ ევროპაში რამხელა ნაბიჯები გადადგა სწორედ მურად პირველმა. სწორედ მურად პირველის პერიოდში, ასე ვთქვათ, ოსმალეთის ვასალურ სახელმწიფოებად თავი გამოაცხადეს სერბეთმა და ბულგარეთმა, უკვე ევროპა დაინტერესდა ოსმალეთში არსებული ოსმალეთით, ხო, ასე ვთქვათ, მის წინააღმდეგ გალაშქრებით, ამიტომაც დაიწყო, ასე ვთქვათ, ოსმალეთის წინააღმდეგ კოალიციების შეკრა, ხო, ანტიოსმალური კოალიციები. ეხლა ოსმალთა სამხედრო წარმატებების მიზეზები რა იყო? პირველი, როგორც წესი, ოსმალებს მოწინააღმდეგის ჯართან შედარებით რიცხობრივი უპირატესობა ჰქონდათ იმ პერიოდში, საკმაოდ ბევრნი იყვნენ ისინი და ბრძოლებში გამოცდილი ამავდროულად, ხო? ამის, ესე ვთქვათ, რეფორმები ჩაატარა აი იმ სულტნებმა, რომელიც მე თქვენ წარმოგიდგინეთ აქამდე, ხო? აი ამ სამივე სულტანმა. ოსმალთა შემადგენლობაში შედიოდნენ მანამდე დაპყრობილი ბალკანეთის სახელმწიფოს მთავრები, რომლებმაც თავიანთი სამფლობელოების დასაცავად ისლამი მიიღეს, ხო, ასე ვთქვათ, შესაბამისად დაწინაურდნენ ოსმალეთის მმართველის მურად პირველის თვალში. ოსმალთა წარმატებებს ხელს უწყობდა ბალკანელ მეფე მთავრებს შორის არსებული შუღლი, რის გამოც ისინი ოსმალთა წინააღმდეგ გაერთიანებას ვერ ახერხებდნენ. ეხლა აქ ერთი ფაქტორია, კი ბატონო, ომობდნენ ბალკანეთში და შესაბამისად ხელში ჩაიგდეს აი ეს თესალონიკის, დაკარგეს ეს თესალონიკის შემოგარენები, ხო, 1387 წელს, მაგრამ რომ წარყოფილიყო ეს ქიშპი, მე ვფიქრობ იმ პერიოდში არ არსებობდა ისეთი ძალა, რომელიც ოსმალებს გააჩერებდა. იმდენად სწრაფად მიდიოდნენ ისინი წინ, იმდენად სწრაფად ამარცხებდნენ ისინი მეტოქეებს და შესაბამისად, როგორც გითხარით, არ არსებობდა მართლაც ის ძალა, რომელიც ოსმალეთის, ასე ვთქვათ, ბეილიქს შეაჩერებდა, ხო? კეთილი. ეს იყო ძირითადი მიზეზები, რომელიც ოსმალეთის სამხედრო ძლიერებას წარმოადგენდა და ეხლა უნდა გადავიდეთ უკვე სამხედრო შენაერთებზე, რომელიც ოსმალეთ მურად პირველის პერიოდიდან უკვე იღებს სათავეს და ეს არის ოსმალეთის ჯარი. პირველი, ეს გახლავთ იენიჩრები, მეორე ეს არის მსუბუქი კავალერია, აკინჯების კავალერია, ანუ ეს მეისრე კავალერია იყო, რომელსაც არ ჰქონდა არ ჯავშანი არაფერი, ეს ჩვეულებრივად მსუბუქი კავალერია, მოისრე მშვილდოსანთა კავალერია და ბოლოს სიფაჰები, ან ზოგჯერ ეძახიან ხოლმე სიფაჰიები. ეს იყო ცხენოსანთა კავალერია, იგივე აკინჯები და სიფაჰები, ეს ორი ცხენოსანთა კავალერია, რომელიც ასე ვთქვათ, ერთი არის მსუბუქი აკინჯები, მეორე არის სიფაჰთა ძიმედ შეიარაღებული კავალერია, ხო? რაც შეეხება ახლა იენიჩრებს, იენიჩარის სიტყვასიტყვით ნიშნავს ახალ ჯარს, ხო? იენი ეს არის თურქულად ახალი ჯარ, ეს არის ჯარი, ხო, ახალი ჯარი, რომელიც მოგეხსენებათ ყველა ჩვენ აქამდე განხილულ სახელმწიფოსთან შედარება რო გავაკეთოთ, იყო ძირითადი დასაყრდენი სამხედრო ძალა ოსმალეთის იმპერიაში. ეხლა გაგახსენებთ, როდესაც ჩვენ სწავლობდით აქემენიანთა ირანში, თქვენ ნახეთ, რომ მათი დასაყრდენი ძირითადი ძალა იყო 10000 უკვდავი მეომარი, ხო? შემდგომში ვისწავლეთ ალექსანდრე მაკედონელის პერიოდის სამხედრო შენაერთები, ეს იყო ფალანგისტური, ისე ვთქვა, წყობა ბერძნული ჯარის, რომელიც იყო ძირითადი დასაყრდენი ტერიტორია, ის რა ქვია, ნაწილი აი ამ, ასე ვთქვათ, იმპერიაში. შემდგომში ჩვენ ვისწავლეთ რომი, რომელსაც აი ცენტურიონები, ცენტურიები ყავდა, რომელიც საკმაოდ ძიმეთ იყვნენ შეიარაღებული და რომის შესაბამისად მათზე იყო დაყრდნობილი და აი უკვე ახლა შესაბამისად ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს იენიჩრების სახით უძლიერესი ჯარი მსოფლიოში, რომლის, ასე ვთქვათ, დანახვაც მსოფლიოში უძლიერეს ჯარებსაც კი ძალიან, ესე ვთქვათ, აზანზარებდა. ისინი იზრდებოდნენ საკმაოდ მკაცრად და მოდი ახლა გადავიდეთ განვიხილოთ თითოეული. ხო, აი ეს გახლავთ იენიჩრები, მათ ასეთი ფორმა ჰქონდათ. ეს, ესე ვთქვათ, თეთრი ფორმაც ის ეხა წითელი ფორმაც ეს, თქვა, ძირითადად მათი ფორმა იყო წითელი და ძირითადად იენიჩართა რიგებს ავსებდნენ ბალკანეთის ნახევარკუნძულის დაპყრობის შემდეგ ახალგაზრდა ქრისტიანი ბიჭებისგან. თქვენ აქ ხედავთ, აი ეს არის სწორედ იენიჩართა რიგებში პატარ-პატარა ქრისტიანი ბიჭუნების მიღება. იენიჩართა რიგებში მუსლიმი ვერ იმსახურებდა, ამიტომაც ის უნდა ყოფილიყო აუცილებლად ქრისტიანი ბიჭუნა, რომელსაც გაამუსლიმებდნენ. და თქვენ აქ ხედავთ, ეს არის
devșirme principii, devșirme, ca să spunem, dimas, rite, ce se poate arce, din aia, patar, patar, biceps, ieni certa rigepsi, axas de lat, tot cu ena, credea, drogor media, ne se poate, rigepsi, ceant, crebebuli, axala, patar, ne se poate, cristiani, biciunebi, monebi, da, e cerebi, da, și să bam se, da, hrițhaven, isini, aiam, a se poate, meom reps, rigepsi, ho, ez gahlat, ieni certa, ordenis, ieni certa, ortis, igive, Cazarmis simbolul, ho, în ceea ce Cazarmis simbolul. Câtili, mândem noi robotul care trăiește să arăți zime ce iară rebul cavaleria, sipahiebi, aici armut genili aici, în romeli să cum au de nișul lovan rost tamașul din osmalur, dar problema e bșida să cum au de zlauri dar cuma șezlot mat, ho, aici gâchlot sipahiebi să se ducă sabrzolo nișani. Sakmaud, Guyanobande, Jarsebam, Jarma, Sitkmi, Shedileba, Itkasrom, Mechud Metesaukunis, Periociu, Sipahta, Cavaleria, Sakuta, Dakni, Nebis, Periociu, Sakcevs, Magram, Manamde, Sakmaud, Dros, Tamashobda, Osmanur, Samhedru, Expansievši. Deci, Shedgomi, Esarism, Subuki, Cavaleria, Rogosa, da, Hakinjebi. Esarism, Hakinjebi, Chaule, Privat, Sakmaud, Subuka, Cheyara, Rebul. Așa că subuca cei era rebun da Arthurul și caz mutzchenze, s-a întors de sătul cuat jaușin jaușinis gareșem, șul dosani, mutzchenosani, meomrebi, romlebit să așa că cuat zirita dat meisrebis, an așa că cuat subuci dar trumis ieriș să strule bunen samhedro așa că cuat tacticis perioci, coșetevis perioci. Ai ახლა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და მე ვფიქრობ ყველაზე უმნიშვნელოვანესი ბრძოლა, რომელიც გაიმართა ოსმალეთსა და შეიძლება ითქვას ჯვაროსნულ ბრძოლა, ესე ვთქვათ, ჯვაროსნებს შორის, ეს გახლდათ ბრძოლა კოსოვოს ველზე 1389 წელს, ეს გაიმართა 1389 წლის 15 ივნის, ეს იყო ოსმალეთის ასე ოსმალეთის სერბეთის ჰოსპიტალიერი რაინდებისა და ბოსნიის სამეფოს შორის გამართული ბრძოლები. Თქვენ ახლა ხედავთ სქემას, ასე ვთქვათ, ამ ბრძოლის და ამ ბრძოლაში ოსმალებს მეთაურობდა სულტან მურად პირველი, ხო, სულტან მურად პირველი. ამ ბრძოლის ბედი მე ვფიქრობ თავიდანვე გადაწყვეტილი იყო, რადგანაც კოსოვოს ბრძოლაში ჯვაროსნა, ასე ვთქვათ, ქრისტიანების მხარეს იყო 12000 მეომარი, ხოლო ოსმალთა მხარეს იბრძოდა 40000 მეომარი, თუ უფრო მეტი არა. ამიტომაც ბრძოლის ბედი წინასწარ გადაწყვეტილი იყო და აი სწორედ ამ ბრძოლაში 1389 წელს, ეს იყო ბრძოლის უკანასკნელი დღეები, სულტან მურადის კარავში, ასე ვთქვათ, შეიპარა ქრისტიანი, შეიძლება ითქვას, რომ თავდადებული მეომარი, ეს იყო მილოშ ობოლიჩი, რომელმაც სულტან მურადის კარავში ჩუმად შეაღწია და სულტანი, ასე ვთქვათ, განგმირა მურად პირველი, სწორედ აი ასე გარდაიცვალა, ხო? მილოშ ობოლიჩმა მოკლა მურად პირველი. Როგითხრათ, ეხლა ამას ბრძოლის ბედისთვის განსაკუთრებული რაიმე ვითარება ჰქონდა მეთქი, ან ესე ვთქვათ, შედეგი ჰქონდა მეთქი ოსმალთა საწინააღმდეგოდ არა, იმიტომ რომ მურად პირველის კარავში იმყოფებოდა მისი შვილი ბაიაზიდ პირველი, რომელიც მარჯვენა ფლანგს სარდლობდა კოსოვოს ბრძოლაში და შესაბამისად იმ პერიოდში სწორედ ბაიაზიდმა აიღო, ესე ვთქვათ, მართველობა ხელში და კოსოვოს ბრძოლა 1389 წლით დამთავრდა ოსმალთა ბრწყინვალე გამარჯვებით და ქრისტიანთა მძიმე დამარცხებით, რის შემდეგაც ბოსნიის, სერბეთისა და ბულგარეთის ნაწილი, ესე ვთქვათ, დიდი ნაწილი ოსმალთა გამგებლობის და დაქვემდებარების ქვეშ აღმოჩნდა, ხო, უფრო მძიმე ვითარებაში, ვიდრე აქამდე იყო. Აი ახლა რაც შეეხება მილოშ ობოლიჩს, რომელმაც მურად პირველ სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა და შემდგომში სულტანი გარდაიცვალა, როგორ გაუსწორდნენ ოსმალები, ესეც უნდა ვახსენოთ, ოსმალებმა ის სასტიკად აკუწეს მთლიანად, ესე ვთქვათ, ხმლები დაჩეხეს, დაანაწევრეს და შესაბამისად ის გამოცხადდა კოსოვოს ბრძოლის ქრისტიანული მხრიდან გმირად. Კოსოვოს ბრძოლის გმირად. Ეხლა აქ მაგ მე თქვენ აი მოცემული მურად პირველს როგორ კლავს, ესე ვთქვათ, ეს მილოშ ობოლიჩი აი პირველ სურათზე და აქვე მაქვს წარმოდგენილი მინიატურა,
miniatura, sadats, ასე ვთქვათ, Miloš Obolič, tai sultanis, ასე ვთქვათ, მეუმრები, ზოგი წერაქვით, თოხით, ასე ვთქვათ, ხმლებით და ჯოხებით, როგორ უწავენ მას, ასე ვთქვათ, სულტნის კარვის წინ, ხო? Და აქვე არის იმ მონებისა და იმ ელჩების მოჭრილი თავები, თქვენაი აქ კარგად ხედავთ, რომლებიც ასე ვთქვათ, ოსმალებმა ტყვედ ჩაიგდეს და შემდგომში სიკვდილით დასაჯეს, ხო? Ეს ოსმალური მინიატურები საკმაოდ კარგად ასახავენ იმ პერიოდის ასე ვთქვათ, ვითარებას, რადგან ისლამში პიროვნების გამოსახულება როგორც ნახატი არ შეიძლებოდა, ამიტომაც იქმნებოდა აი ასეთი მინიატურები. Და თქვენ ნათლად ხედავთ კოსოვოს ბრძოლის შემდეგ თუ რა ბედი ეწიათ, ასე ვთქვათ, ტყვედ ჩავარდნილ მეომრებს. Ხო, ნუ მილოშ ასე ვთქვათ, ობოლიჩს საერთოდ ასე ვთქვათ, დაკუწეს ნაწილებად. Კარგით, ეხლა გავაკეთოთ ეს სქემა ჩემთან ერთად და ასე ვთქვათ, ეს არის ახალი ტიპის დავალება თქვენს გამოცდაზე და მოდით კიდევ ერთხელ განვიხილოთ, ყველანაირად შევეცდები, რომ ჩემს ყოველ ლექციაზე გქონდეთ თითო ან ორი სქემა, რომელსაც ასე ვთქვათ, განვიხილავთ და ჩვენ ამით 4 ქულა ეთმობა სქემას გამოცდებში, მაგრამ ჩვენ მაინც ყველა კუთხით მიმოვიხილოთ ესე ვთქვათ, ეს ბრძოლა, ხო? Აი, კითხვები დავსვან და თქვენთან ერთად ასევე გავცეთ პასუხი. Რა მოვლენა ასახული სქემაზე? Აი, ახლა ამას რო შეხედავთ უკვე თუ ასეთის ესე ვთქვათ, ტიპის სქემა მოგივიდათ, იქ რა თქმა უნდა, აქ უკვე როდესაც გეწერება თქვენ ოსმალეთი, მურად პირველი და ამავდროულად ბაიაზიდი, პირველ რიგში უნდა ჯერ ერთი ბოსნიის სამეფო და ასე შემდეგ, პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს არის 1389 წლის კოსოვოს ბრძოლა, ეს არის სერბეთის ბოსნიის ჰოსპიტალიერების დაპირისპირება ოსმალებთან და მათი მძიმე მარცხი. Ვის შორის განხორციელდა აღნიშნული მოვლენა, ხო? Აქვე წერია სერბეთის ბოსნიის ჰოსპიტალიერთა გაერთიანებული ჯარის, ხო? Და ოსმალეთის ასე ვთქვათ, შორის განხორციელებული ბრძოლა. დაასახელეთ თუ რომელი სახელმწიფო აღნიშნული ლურჯი ფერით. შესაბამისად ეხლა სქემაზე თქვენ არ გეკნებათ მოცემული ასე ოსმალეთი, ეს უბრალოდ აქ სიმარტივისთვის მოვიტანე და აქ უკვე რომ დაუკვირდებით მურად პირველი და ბაიაზიდი, აქ თქვენ უკვე სახელებით უნდა მიხვდეთ, ამ შემთხვევაში უკვე მიხვდებით, რომ ეს არის კოსოვოს ბრძოლა. დაასახელეთ თუ რომელი სახელმწიფო აღნიშნული ლურჯი, ხო, ეს არის ოსმალეთი. დაასახელეთ რომელი სახელმწიფო აღნიშნული წითელი ფერით. Акат შესაბამისად არ გეკნებათ მოცემული გამოცდაზე სახელმწიფოს და ზოგადად სახელმწიფოების სახელები, ამიტომაც თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ეს თუ კოსოვოს ბრძოლა შესაბამისად სერბეთის მეთაურობით კოსოვოს ბრძოლაზეა საუბარი და შესაბამისად ჩამოთვლით მე უკვე რაც თქვენ სახელმძღვანელოში მოცემული ძირითადად სერბეთს დაწერთ, ხო? ასე ვთქვათ, ამას აღნიშნავთ. Მე დაასახელეთ ორივე მხრის მეთაურები. Მეთაურები ახლა აქ საკმაოდ ბევრი წერია და ამიტომაც გააჩნია ქულას რამდენს მოგთხოვთ ასე ვთქვათ იმ პერიოდში თუ მოითხოვა. Მაგალითად თითო ესე ვთქვათ მეთაურები, ანუ ორი ქულა თუ იყო და ორივე მხრის მეთაური დაასახელოთ უგვეუბნება, პირველ რიგში დაასახელებთ მურად პირველს და ასე ვთქვათ მეფე ლაზარეს, ხო, სერბეთის მეფე ლაზარეს, რომელიც ასე ვთქვათ, შეიძლება დავასახელოთ ბაიაზიდი, ხო, 1389 წლიდან, მაგრამ ოსმალეთის მხრიდან ვასახელებთ მურად პირველს, ხოლო ქრისტიანთა მხრიდან მეფე ლაზარეს. Რა შედეგით დასრულდა აღნიშნული ბრძოლა? აღნიშნული ბრძოლა, აი რუკაზეც, სქემაზე როგორც ხედავთ, წითელი ისრებს დავაკვირდეთ, ლურჯი ისრები არის შემტევი ისრები და უკან არ იხევენ, შესაბამისად ვაკვირდებით, რომ წითელი ისრები ყველა მხრიდან იხევენ უკან და აი ეს ლურჯი იგივე ოსმალთა მხედრობა ასე ვთქვათ, მისდევს მათ უკან. ამავდროულად დააკვირდით და განვიხილავ მე იმ საკითხს, რომ აი ასეთი გრაფა, ლურჯი ოთხკუთხედი შუაში ხაზით და ნახევარი გაფირადებული და ნახევარი თეთრი, ეს გახლავთ კავალერიის ნიშანი, ეს იქნებოდა დაახლოებით აკიჯების ან სიფახთა კავალერია იმ პერიოდში და ლურჯი, აი ეს შევსილი ასე ვთქვათ გრაფები, ეს გახლავთ იენიჩართა, ანუ იგივე ქვეითი ჯარის რაზმი, ხა ეს იენიჩრები იყო თუ იაიას ჯარი, ამას აღარ აქვს უკვე დიდი მნიშვნელობა, მივაქციოთ ყურადღება, რომ ესენი ეს არის სწორედ ქვეითი ჯარი, ხოლო ესენი არის კავალერიის მანიშნებელი, ასე ვთქვათ, ნიშნები. აღნიშნული მოვლენის დროს ვინ მოკლა საკუთარ ბანაკში, ესე ვთქვათ, ქრისტიანმა მეომარმა და რა ერქვა მას? ანუ მურად პირველი მოკლა ქრისტიანმა მეომარმა
და მას ერქვა მილოშ ობოლიჩი, როგორც გითხარით, ხო, ის ცნობილი, ასე ვთქვათ, კოსოვოს ქრისტიანთა გმირი, რომელმაც თავი გაწირა ბრძოლის, ასე ვთქვათ, მოსაგებად, ეს იყო ცდა ბრძოლის მოსაგებად, რომელიც ქრისტიანთა მხრიდან უშედეგოდ დასრულდა. გადავიდეთ შემდეგ პერიოდზე, ბაიაზიდ პირველი ილდირიმი, ხო, ბაიაზიდ პირველი ილდირიმის მმართველობა, რომელიც, როგორც გითხარით, კოსოვოს ბრძოლის პერიოდში 1799 წელს მამის მკვლელობის შემდეგ უკვე სულტნად გვევლინება, ოსმალეთის სულტნად გვევლინება და მისი მმართველობის პერიოდში ოსმალეთის იმპერია საკმაოდ გაძლიერდა არა მარტო ევროპის, არამედ აღმოსავლეთ ანატოლიის მხრითაც. ხო, შეიძლება ითქვას, რომ ანატოლიის დიდი ნაწილი, მათ შორის ძველი რუმის სასულტნოს ტერიტორია, იმიგანიშნებთ, გადავიდა ოსმალთა ხელში, ხო? ოსმალთა ხელში. ტრაპიზონის იმპერია ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი რჩება, ყარამანის ელიკი დამოუკიდებელი რჩება და იზმირის, ასე ვთქვათ, ტერიტორია რჩება დამოუკიდებელი. მაგრამ ამის დამყარება მხოლოდ შემდგომ პერიოდში ხდება და მოდით ახლა ჯერ განვიხილოთ, აი ბაიაზიდ პირველი ილდირიმი. რატო ქვია ამას, ესე ვთქვათ, ილდირიმი? თურქულად ილდირიმ ნიშნავს მეხს, აი ესე ვთქვათ, ელვას. ბაიაზიდს ეს სახელი შეარქვეს იმიტომ, რომ რაღაცა ელვისებურად, აი ყველა ფრონტზე იყო. რომელიმე დაპირისპირება, როგორც კივე დაიწყებოდა, ასე ვთქვათ, ოსმალთა წინააღმდეგ, ელვისებური სისწრაფით შეკრებდა ჯარს და უცბად რაღაცა მრავალ ფრონტზე იბრძოდა, აი ელვისებურად. ამიტომაც მან შეარქვეს ილდირიმი. ხო, ახლა ბაიაზიდ პირველის პერიოდში მნიშვნელოვანი გამარჯვებები მოიპოვეს ოსმალებმა, ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, შემდგომში. აი ეს გახლავთ სულტან ბაიაზიდი, მან საკმაოდ მოაძლიერა ოსმალეთში, ასე ვთქვათ, არსებული რეფორმები და შემდგომში უკვე ჩვენ დედაქალაქი, ოსმალეთის დედაქალაქი გვევლინება ედირნე, რომელიც მდებარეობდა სწორედ აი ამ ტერიტორიაზე, ხო? ოსმალეთის დედაქალაქი გვევლინება ედირნე. ამ შემთხვევაში უკვე ოსმალეთს თქვენ ხედავთ რამხელა საზღვარი აქვს და შესაბამისად ეს იყო სწორედ იმ რეფორმებისა და ჯარის დახმარებითა და ესე ვთქვათ იმ მათ საფუძველზე, რომელსაც ოსმალეთის სულტნები აი ამ აღზევების პერიოდში მე-13 საუკუნიდან მე-16 საუკუნემდე, მე ვფიქრობ მე-17 საუკუნეს ვასახელებ ხოლმე ძალიან ხშირად, იმიტომ რომ მე-17 საუკუნიდან იწყება სწორედ მათი სტაგნაცია, მიუხედავად იმისა რომ ბევრი მე-16 საუკუნეს ასახელებს და აი ახლა უკვე თქვენ ხედავთ ასე ვთქვათ ერთ-ერთ პერიოდს, ის ძალიან ხშირად ეკონტაქტებოდა ხოლმე რელიგიურ პირებს, ულემებს და აი აქ ხედავთ სულტან ბაიაზიდის თათბირს ულემებთან, ხო, საკუთარი ედირნეს სასახლის ბაღში. ხო, ძალიან ლამაზი ესე ვთქვათ სურათია და ნათლად დასახავს მის თათბირს სწორედ აი ამ რელიგიურ უხუცესებთან, ხო? ანატოლიაში იყო ასეთი ორდენი ჯერ კიდევ ძველი პერიოდიდან, ეს პოეტების ორდენიც იყო და საკმაოდ ესე ვთქვათ მისტიური შეიძლება იყოს, ეს არის ბექთაშის ორდენი და შემდეგ უკვე იყო აქსაკალი, ანუ ესე ვთქვათ აქსაკალი, ეს თურქულად არის თეთრწვერიანთა უხუცესთა საბჭო, რომელიც ასე ვთქვათ რაღაცა რელიგიურ საკითხებს განაგებდა ოსმალეთში, ხო? ამიტომაც ოსმალეთის სულტნები ჯერ კიდევ ქაისტომის პერიოდიდან ბეილიქის ემირები, ანუ ეს იყო უბრალოდ მეთაური იმ ბეილიქის, მაშინ სულტანი ხო არ იყო, ღაზები აქტიურად ეკითხებოდნენ აზრს აი ამ აქსაკალებს, ხო, თეთრწვერიანებს, ხო? აქ არის თურქულად თეთრი, საქალ არის წვერი, ხო? ასე ვთქვათ, რომ განმარტოთ. ეს საინტერესო რომ იყოს ლექცია უფრო მოსასმენად, მარტო პრაქტიკას ეხლა ჩემს ლექციებზე ვერ შევეხებით ნამდვილად, ეს ჩემს აქამდე მსმენელებმაც იციან და შემდგომშიც მიხვდებით. და აი ახლა ბაიაზიდ პირველის პერიოდში განხორციელდა ერთ-ერთი უძლიერესი და ოსმალთათვის წარმატების მომტანი ბრძოლა, ეს იყო 1396 წელს ნიკოპოლისთან განცდილი ბრძოლა, ეს იყო ჯვაროსნების სამეფოსა და ოსმალეთ შორის, ხო? ეხლა ამ ჯვაროსნების სამეფოში შედიოდა უნგრეთის სამეფო, ესე ვთქვათ ხორვატიის სამეფო, საფრანგეთის სამეფო, ბურგუნდიის საჰერცოგო, ესე ვთქვათ ინგლისის სამეფო, შოტლანდიის სამეფო, საღვთორომის იმპერია, ბოჰემიის, ოღონდ ეხლა ამდენს კი ჩამოვთვლი, მაგრამ თქვენ არ გეგონოთ, რომ აქ იყო ეს რაღაცა უზარმაზარი ლაშქარი? არა, აქ იყო საკმაოდ ოსმალეთთან შედარებით ძალიან მცირე ლაშქარი, ძლივს მოუყარეს თავი, ეს იყო პატარ-პატარა შენაერთები, ხო? ეს იყო საღვთორომის იმპერია შედიოდა ჯვაროსნებში, ბოჰემიის სამეფო შედიოდა, შვეიცარიის, ასე ვთქვათ, კავშირი, პოლონეთის სამეფო და ასე ვთქვათ ვენეციის რესპუბლიკა, გენოის რესპუბლიკა, სავოიის საჰერცოგო, ესპანეთის, ასე ვთქვათ, ესპანეთის ტერიტორია, ნავარას საჰერცოგო, სამეფო, ტამპლიერთა ჰოსპიტალიერთა ორდენი და ასე ვთქვათ ვლახეთი, ხო? ვლახეთი.
ეხლა ამ ბრძოლას რა თქმა უნდა სათავეში ედგა ერთის მხრივ სიგიზმუნდი, სიგიზმუნდ პირველი, რომელიც ჯერ უნგრეთის მეფე იყო 1378 წლიდან, მერე ის გახდა გერმანიის მეფე 1411 წლებში და ის იყო 1417 წლამდე გარდაცვალებამდე და ესა რა ქვია, საღვთო რომის იმპერატორი 1423-1427 წლებში, ხო? ეს სიგიზმუნდ პირველი ჩაუდგა მას სათავეში და ასე ვთქვათ, ოსმალეთის მხრიდან აი ამ ტერიტორიას ედგა ასე ვთქვათ, ბაიაზიდ პირველი, ხო? ბაიაზიდ პირველი. ეხლა ბაიაზიდ პირველის პერიოდიდან მას ეხლა იქ მარტო ოსმალეთი არ იბრძოდა ამ მხარეს, ეს მორავიის სერბეთიც იბრძოდა ოსმალთა მხარეს და ოსმალეთის მეთაურები იყვნენ ბაიაზიდ პირველი, ჩანდარლი ალიფაშა, ესე ვთქვათ, და სტეფან ლაზარევიჩი. აი ეს ბრძოლა როგორც თქვენ ხედავთ ახლა სქემაზე ოსმალთა ესე ვთქვათ ლურჯ ფერში არის აღნიშნული ოსმალთა მხედრობა რომელიც ნახეთ ესე ვთქვათ ქრისტიანებმა ცენტრში დაარტყეს მათ ახლა აქვე გეტყვით რომ ამ დროს ქრისტიანების მხარეს იბრძოდა 16000 მეომარი ხოლო ოსმალთა მხარეს დაახლოებით იყო 30-დან 50000-მდე მეომარი, ეს იყო ნიკოპოლისის ბრძოლა, როგორც გითხარით 1396 წლის და ეს ბრძოლა დამთავრდა, ასე ვთქვათ, ოსმალთა გამარჯვებით, თითქმის მთლიანი ესე ვთქვათ, ჯარი გაუნადგურდათ ჯვაროსნებს, ხოლო ოსმალებს ამ ბრძოლის შემდეგ საკმაოდ მცირე დანაკარგი ჰქონდათ, ხო? საკმაოდ მცირე დანაკარგი ჰქონდათ. ეხლა როგორც თქვენ სქემაზე ხედავთ, ცენტრალური ასე ვთქვათ, ცენტრალურმა რაზმმა მათ დაარტყა ესე ვთქვათ, ქრისტიანთა ცენტრალურმა რაზმმა შეუტია ოსმალთა ცენტრს, მაგრამ ესე ვთქვათ, ოსმალთა მოხერხებული ტაქტიკით, რომელსაც ყოველთვის იყენებდნენ, მარჯვნიდან და მარცხენა ფლანგებიდან შემოუარეს ჯვაროსნებს და ისინი იძულებული გახდნენ რომ უკან დაეხიათ და დანუბის ასე ვთქვათ სადაც მათ ესე ვთქვათ ის ხომალდები ელოდებოდა დინარის გადასალახად იქამდე მაგრამ ერთი ის არის რომ უმეტესწილად ვერ მოასწრეს ამ დინარის გადალახვა ყველა და ეს ბრძოლა ჯვაროსნების გაერთიანებული რაზმისთვის საკმაოდ ასე ვთქვათ დამღუპველი გამოდგა ხო და შედეგი ის იყო რომ ოსმალეთი გაბატონდა იმ ტერიტორიაზე მთლიანად და შეიძლება ითქვას, რომ ოსმალეთი უკვე ოფიციალურად გახდა ევროპის დიდი მტერი. და შეიძლება ითქვას, რომ ბულგარეთი საბოლოოდ გადავიდა ოსმალთა იმპერიის შემადგენლობაში, შეუერთდა მას და ის იმყოფებოდა ამ იმპერიაში 1878 წლამდე. წარმოიდგინეთ რა მხილა დრო არის ეს, ხო? ამიტომაც ნიკოპოლისის ბრძოლა დამთავრდა ოსმალთა გამარჯვებით, ხო? ეხლა სქემა. აი სქემაც გავაკეთოთ ბარემ, რატომაც არა, ეს წარმოდგენილი შესანიშნავი ასე ვთქვათ, დავალებებია აქ მოცემული და მოდით თქვენთან ერთად განვიხილოთ ეხა ეს. რა მოვლენა ასახული სქემაზე? ხო, სქემაზე ასახულია ნიკო ესე ვთქვათ, ჯვაროსნებისა და ოსმალების დაპირისპირება. თქვენ ეს მოგივათ ტექსტთან ერთად, უბრალოდ მე აქ ტექსტი აღარ მაქვს მოყვანილი, რადგან მე თქვენ მოგიყევით ეს. ტექსტი იქნება შემდეგნაირი, გექნებათ გარკვეული პატარ-პატარა მინიშნებები, რომ მიხვდეთ, თუ კი რა ბრძოლაა ეს. დაუშვათ მაგალითად იქნება, რომ ჯვაროსნების გაერთიანება ნებულმა რაზმა ესე ვთქვა წამოიწო ანტიოსმალური მოძრაობა ეს ბრძოლა გამართა ასე შემდეგ რის შემდეგაც დაიკავეს ბულგარეთი ოფიციალურად ხო დაუშვათ იქნება ტექსტი ასეთი საკითხი აქ უკვე თქვენ ხვდებით რომ ბულგარეთის ოფიციალური დაკავება და ჯვაროსნული რომელსაც ხშირ შემთხვევაში მეცხრე ჯვაროსნულ ლაშქრობათაც მოიხსენიებენ ამ ბრძოლას გამართა სწორედ ბაიაზეთ პირველის პერიოდში ასე ვთქვა ნიკოპოლისის ველზე ხო 1396 წელს რომელ იმპერიებს შორის განვითარდა აღნიშნული შეტაკება. აღნიშნული შეტაკება განვითარდა, როგორც ჩამეხა თქვენ აქ ძალიან მარტივად ჩამოთვლით, ჯვაროსნებსა და ოსმალეთის იმპერიას შორის. ხო, ჯვაროსნებსა და ოსმალეთის იმპერიას შორის. ხა იმპერიები ცოტა შეცდომ მომაღალი ნათქვამია, ხუნდა ჩაგვეწერა, რომელ სახელმწიფოებს შორის განვითარდა აღნიშნული შეტაკება. მაგრამ თქვენ ამას მარტივად მიხვდებით, ხო? ამას ჩათვალეთ, რომ ორი პასუხი უკვე რამდენ ქულიანიც არის, გაქვთ თქვენ ამაში ქულა აღებული. დაასახელეთ ორივე სახელმწიფოს მართველი, ხო? Ну, ეხლა როგორც გითხარით, ჯვაროსნებს მეთაურობდა სიგიზმუნდ პირველი, ხო? ეს უნგრეთის მეფე, საღვთო რომის იმპერიის, ასე ვთქვათ, იმპერატორი, ხო? როგორც დავასახელეთ წეგან. და ლურჯ ფერში აღნიშნული, ასე ვთქვათ, მეთაური იყო ბაიაზიდ პირველი. ბაიაზიდ პირველი ოსმალეთის სულტანი.
რომელსაც გამართა აღნიშნული ბრძოლა, ხო? ეხლა იქ წელი არ გექნებათ თქვენ, ამიტომაც თქვენ აქ თეორიული ზოგადი მასალით უნდა იცოდეთ, რომ ეს გამართა 1796 წელს, ხო? ეს დაპირისპირება გამართა 1796 წლის 25 სექტემბერს, ხო? აქ ამ შემთხვევაში დავიმახსოვროთ წელი, ხო? ეხლა თქვენ ესე ვთქვათ, მე როგორც ამ საკითხებზე მუშაობ, საკმაოდ დიდი ხანია, მეკუთვნით ინიციატივ წელი ნაშრომი, წიგნი ამასთან დაკავშირებით, იქ ნათლადმა გაღწელილი მოკლედ ეს ყველაფერი, ხო? რა შედეგი დამთავრდა აღნიშნულ რა ესე შეგვიძლია დამთავრდა აღნიშნულ ბრძოლას. ეს ბრძოლა დამთავრდა რომ მოგეხსენებათ ოსმალების გამარჯვებით, რადგან თქვენ ხედავთ მათ ესე ვთქვათ ქრისტიანების შეტევას და უკან დახევას, ხოლო ოსმალთა მხედრობის დადევნებას, ხო? ესე იგი ეს იმას ნიშნავს სქემაზე აღნიშნული პერიოდით, რომ ეს არის ბრძოლის უკანასკნელი ფაზა და აი ამ უკანასკნელი ფაზა მოიაზრებს სწორედ ამ ესე ვთქვათ ქრისტიანთა დამარცხებას. დაასახელეთ რუს ფერში აღნიშნული სახელმწიფო, ხო? ეს რა თქმა უნდა არის ოსმალეთის იმპერია. დაასახელეთ წითელ ფერში აღნიშნული სახელმწიფო და შესაბამისად ეს არის ჯვაროსნები, ხო, ჯვაროსნები. კი ბატონო. ეს არის ბრძოლის უკანასკნელი ფაზა, დავიმახსოვროთ, ხო? ეს არის ბრძოლის უკანასკნელი ფაზა, რადგან აქ უკვე უკანასკნელი შეტევა გვაქვს მოცემული და რაზმების უკან დახევა. კეთილი. შემდეგი ეს პერიოდი, ესე ვთქვათ, ეს უკვე შემოდის ბაიაზეთის პერიოდში, ახლო აღმოსავლეთში, ესე ვთქვათ, თემურლენგის შემოსევის შესახებ უნდა ვისაუბროთ აუცილებლად. თქვენ ხედავთ ეხლა რუკას, როდესაც თემურლენგი უკვე ახლო აღმოსავლეთშია შემოსული, ეს რუკა ახლიდან კეთდება, მოგეხსენებათ ილხანთა ესე ვთქვათ, სახელმწიფო იმ პერიოდში ასეთ ტერიტორიებს არ ფლობდა, ის უკვე ძალიან მცირე ტერიტორიებს აკონტროლებდა, ანუ ეს ესეთი ერთიანი არისო და ეს თემურლენგის ესე ვთქვათ, ლაშქრობების შედეგად ეხლა ჩვენ აქ გვაინტერესებს თქვენ ეს მონღოლებს უკვე განიხილეთ, როგორც ვთქვით, თქვენ ანკარის ბრძოლას უკვე განხილული გაქვთ, მაგრამ მეც აუცილებლად უნდა ვახსენო ეს საკითხი და როგორც ხედავთ, 1402 წელს, ზოგადად 1386 წელს უკვე ახლო აღმოსავლეთში გამოჩნდა ისეთი სასტიკი და დაუნდობელი იმპერი, როგორც იყო თქვენს წინ წარმოდგენილი თემურლენგი, ხო, საკუთარი ესე ვთქვათ, მონღოლთა მხედრობით უსასტიკესი მმართველი გამოჩნდა ახლო აღმოსავლეთში და 1400 წელს მან ომი გამოუცხადა ოსმალეთს და ნახეთ, ქალაქ ბაღდადიდან ჯერ ესე ვთქვათ, შემოესია საქართველოს და საქართველოსთან უკვე ნელ-ნელა იწყებს ბრძოლას ანატოლიისკენ, ხო, აი წვანე იწლებით ჩემოდის ანატოლიაში და იწყებს ბრძოლას ოსმალებთან. 1402 წელს სულტან ბაიაზიდ პირველს კონსტანტინოპოლზე ალყა ჰქონდა შემორტყმული და ასე ვთქვათ, მან როდესაც გაიგო ის ინფორმაცია, რომ თემურლენგი ანატოლიაში შემოიჭრა 1402 წელს, სასწრაფოდ ალყა მოხსნა კონსტანტინოპოლს, შესაძლოა ეს ქრისტიანულ სახელმწიფოებს თემურლენგის ლაშქრობები ოსმალეთში აწყობდათ, რადგანაც დასუსტებული თუ ოსმალეთს იგი დაამარცხებდა, დასუსტებული ოსმალეთისგან ის დაპყრობილი ტერიტორიები მარტივად ასე ვთქვათ, გადაირჩევდნენ თავს. 1402 წელს ბაიაზიდმა მოხსნა ალყა კონსტანტინოპოლს, გამოემართა ანატოლიის ცენტრალურ ნაწილში, სადაც ასე ვთქვათ, თემურლენგთან მოუხდა შეტაკება 1402 წელს. ეს იყო ანგორასთან ბრძოლა, იგივე ანკარასთან ბრძოლა, ორივეს ეძახიან, დავიმახსოვროთ ანგორასთან ბრძოლა, რომელიც რუკაზე მონიშნული არის აი ამ ტერიტორიაზე, სწორედ აი აქ გამართა ანგორას ბრძოლა, სადაც ბაიაზიდი დამარცხდა თემურლენგთან ბრძოლაში და ამ ბრძოლას უწოდეს კოჭლისა და ბრმის ბრძოლა. ბაიაზიდი ცალითვალით ვერ ხედავდა, ხოლო თემურლენგი, როგორც მოგეხსენებათ, ეს ნიშნავს კოჭლს, ხო? ამიტომაც ესე ვთქვა, დაარქვეს ამ ბრძოლას კოჭლისა და ბრმას შორის ბრძოლასაც უწოდებენ ძალიან ხშირად, ხო? ეხლა, როდესაც ესე ვთქვა, ბაიაზიდი დამარცხდა და იგი ტყვედ ჩაუვარდა თემურლენგს, თემურლენგი მოგეხსენებათ, იყო სასტიკი დამპყრობელი და ასე ვთქვა, მან ეს ტერიტორია, ოსმალეთის ანატოლიის ტერიტორია არ შემოიერთა, ანუ არ შემოუერთებია მას ეს ტერიტორია, ამიტომაც ასე ვთქვათ, ესე ვთქვათ, ამ ტერიტორიაზე უბრალოდ მოარბია, გაძარცვა ეს ტერიტორია, უკან დაიხია და როგორც ყოველთვის მონღოლებს შეჩვევიათ დაპყრობილ სახელმწიფოში მრავალ მართლობის დამყარება, ხო? 1402 წელს სულთან ბაიაზიდი გამოამწყდია ცხოველის გალიაში და ესე ვთქვათ, ანატოლიის ის ტერიტორიები და ზოგადად საკმაოდ მნიშვნელოვანი ტერიტორიები მას გალიაში ესე ვთქვათ, მყოფმა შემოატარა, გალიაში მყოფებოდა იგი, ბაიაზიდმა ვეღარ გაუძლო ასეთ სირცხვილს და თავი მოიწამლა. 1402 წლიდან 1413 წლამდე ოსმალეთში მიმდინარეობდა უმეფობის ხანა, რომელსაც ეხლა ვახსენებ, ხო? ვახსენებ. კეთილი.
აი ხლა გადავ ეს არის ნახეთ ბაიეზიდის ტყვეობა ჟან ანტუანის ესე ვთქვათ გუერას გრავიურა 18 საუკუნის გრავიურა თქვენ ხედავთ აი თემურლენგი და დატყვეებული სულტან ბაიეზიდი ხო რა სამარცხვინო ვითარებაში ყავს მას ხო ასევე ეს არის ანდრია ჩელესტის ნახატი დესპინას სირცხვილი სადაც ასე ვთქვათ თემურლენგი იღებს ზღვენს დაპყრობილი ტერიტორიის მოსახლეობიდან და სულტან ბაიეზიდი ასე ვთქვათ ტყვედ გალიაში გამოკეტილი იმყოფება ამ სურათში ხო ეს ვიზუალური მხარე მინდოდა რომ დაგენახათ ამ შემთხვევაში. და გადავიდეთ ახლა შემდეგ საკითხზე, მოდით განვიხილოთ სქემა და ასე ვთქვათ, ამის ქართული ასე ვთქვათ ვარიანტი არ არსებობს, მაგრამ ასე ვთქვათ, მიმდინარეობს სამუშაოები ჩემს მიერ აი ამ სქემის გაკეთების. უბრალოდ ახლა არ არის მზად და მომიწია აი ამ სქემის გაკეთება, მაგრამ ძალიან მარტივი მისახვედრია რა და როგორ მოხდა, ხო? რა მოვლენა ასახული სქემაზე? ხა პირველ რიგში ვაკვირდებით ჯარს აწერია ხო იანიჩრები გვაქვს აქ მოცემული აზაფთა ესე ვთქვათ რაზმები გვაქვს მოცემული მათ შორის ბაიაზედი გვაქვს ბაიაზედის ესე ვთქვათ სახელია ნახსენები და ნახსენებია თემურის აიგივე თემურლენგის სახელი აქ უკვე ჩვენ ხვდებით რომ მათ შორის მოხდა ერთი დაპირისპირება და ისიც ანკარას ანგორასთან ანგორას ბრძოლაში ხო ანუ ეს არის ოსმალეთ მონღოლთა ანუ თემურიანთა ჯარს შორის დაპირისპირება რომელ იმპერიებს შორის განვითარდა აღნიშნული შეტაკება, ხო? ეს იყო ოსმალეთის იმპერიასა და თემურლენგის იმპერიას შორის. დაასახელეთ ორივე სახელმწიფოს მმართველი. პირველი ეს არის თემურლენგი და მეორე ეს არის ბაიაზედ პირველი. რომელ წელს გამართა აღნიშნული ბრძოლა, ხო? აღნიშნული ბრძოლა გამართა 1402 წელს, 1402 წელს. რა შედეგი მოხდა აღნიშნულ ბრძოლას? შედეგი მოხდა ის, რომ აქ დამარცხდნენ, ასე ვთქვათ, ოსმალები და თემურლენგმა მოარბია ანატოლია და შესაბამისად ანატოლიაში დაამყარა მრავალ მეფობა, ხო? ბაიაზეთის შვილებს შორის, რამაც გამოიწვია ოსმალეთის იმპერიის დაკნინება და დროებით სტაგნაციის დაწყება. შეხედეთ სქემას და დაასახელეთ ლურჯი მხრის ცენტრალური ფლანგების საბრძოლო შენაერთები. უყურებთ ახლა თქვენ სქემას და ცენტრალური მხარე. ცენტრალური მხარე, ანუ ავანგარდი, ეს არის სპილოები, აი საბრძოლო სპილოები, რომლებიც თემურლენგმა გამოიყენა ბაიაზიდ ოსმალების წინააღმდეგ და სწორედ ასე ვთქვათ, ვასახელებთ, რომ იმ პერიოდის თემურლენგის ძირითადი დასაყრდენი ცენტრალური ნაწილი ეს იყო სწორედ სპილოები. საბრძოლო სპილოები, ხო? კეთილი. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. რომელიც ეხება ასე ვთქვათ ეს ქრონოლოგიურ ასე ვთქვათ დალაგებას აქ ამას იმიტომ გაჩვენეთ რომ ქვემოთ ქრონოლოგიაში იგივე გვაქვს დასალაგებელი და მე მინდა ცოტა ხანი გავაჩერე რომ იმიტომ რომ ლექციის მსვლელობისას თქვენ ასე ვთქვათ გაგიადვილდეთ შემდგომში აი ამ ქრონოლოგიის დალაგება პირველი 1399 წელს გამართა კოსოვოს ბრძოლა რადგან უკვე ვისაუბრეთ სადაც დამარცხდნენ ასე ვთქვათ ოსმალთა მოწინააღმდეგე ქრისტიანები ოსმალთა მოწინააღმდეგე ქრისტიანები ხო სერბები უგრელები და ასე შემდეგ 1395-97 წლებში მიმდინარეობდა ოსმალთა შორის საკმაოდ ესე ვთქვათ ვრცელი დაპყრობითი ომები ევროპაში 1395-დან ოსმალებმა თითქმის მთელი ბულგარეთი დაიპყრო და 96 წლის ნიკოპოლისის ბრძოლით ოფიციალურად დაიკანონა ბულგარეთის ასე ვთქვათ ტერიტორია და 1397 წელს ოსმალებმა დაამარცხეს ყარახანიდები და გაბატონდნენ ანატოლიაში ხო ეს ყარახანიდები იყვნენ იყო ერთ-ერთი ბეილიქი რომელიც საკმაოდ არც ისე ვრცელ ტერიტორიას, მაგრამ მნიშვნელოვან ტერიტორიას საკონტროლებდა ანატოლიაში და სწორედ ეს ჭირდებოდა ბაიაზედს, ხო, ამის გაკონტროლება. რა თქმა უნდა, მთელი ანატოლია უნდა გადასულიყო ოსმალთა ხელში. და 1402 წელს, როგორც გითხარით, განხორციელდა თემურლენგის შეჭრა ანატოლიაში და ანგორას ბრძოლა, სადაც ბაიაზედი დამარცხდა და ოსმალეთმა დაიწყო დროებით უკუსლა. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს ეხება უმეფობის ხანას ოსმალეთში, როგორც გითხარით 1402-1413 წლები ამაზე ყურადღებას მე აღარ გავამახვილებ, ამიტომაც მოდით ვთქვათ ასე. დაიწყო ბრძოლა ბაიაზეთის შვილებ უფლისწულ სულეიმან, უფლისწულ მუსას, უფლისწულ ისას და მეჰმედს შორის, ხო? 1413 წელს ეს ბრძოლა დამთავრდა მეჰმედ პირველის გამარჯვებით. მეჰმედ პირველის გამარჯვებით და ასე ვთქვათ 1413-1421 წლებში სწორედ მეჰმედი განაგებდა ოსმალთა იმპერიას, ხო? საკმაოდ მძიმე ვითარებაში ჩაიგდო მან ოსმალეთის ტახტი ხელში, რადგანაც იმ პერიოდის ქრისტიანულმა სახელმწიფოებმა ხელი მოითმეს იმით, რომ ოსმალეთში მიმდინარეობდა შიდა არეულობები, ამიტომაც მეჰმედ პირველმა ახლიდან წამოიწყო გამარჯვებების პერიოდი და შეეცადა დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებას, რაც უმეტეს შემთხვევაში ნამდვილად გამოუვიდა.
აი უკვე იმ ესე ვთქვა უკვე შემდგომ პერიოდში აქ ტექნიკური შეცდომა არის მურად მეორის მმართველობის პერიოდი იწყება 1421 წლიდან და ეს არის სწორედ მის პერიოდში არსებული იმპერია თუ რამ ხელა იყო ასე ვთქვათ იმპერია მოგეხსენებათ ანატოლიის დიდი ნაწილი ქარამანიტთა საამიროს ანუ ბეილიქის გარდა და ასე ვთქვათ საბერძნეთის სამხრეთ ბალკანეთის სამხრეთ ნაწილის გარდა ხო მათ შორის კონსტანტინოპოლიც იმ პერიოდში იყო დამოუკიდებელი კეთილი. მურად მეორის პერიოდი საკმაოდ ხანგრძლივი აღმოჩნდა, ის მოღვაწეობდა 1421, 1444, 1446, 1451 წლებში. ეხლა რატო ორჯერ? 1421 წელს, როდესაც ის ტახტზე ავიდა 54 წლამდე, ის საკმაოდ ძლიერი მმართველი იყო და თითქმის ანატოლიისა და ევროპის ტერიტორიაში ძალიან ბევრი გამარჯვებები მოიპოვა მან, ხოლო 1444 წელს ის საკუთარი ქვეყანაში ვეზირთა კიშპობითა და არეულობებით დაღლილი გადადგა ტახტიდან და ტახტი დაუთმო მის შვილს მეჰმედ მეორეს, ხო, რომელიც 1456 წელს ისევ გადააყენეს და დააბრუნეს, ასე ვთქვათ, მურად მეორე. ეხლა 1454 წელს შეიკრიბა, ესე ვთქვათ, შეიკრიბა ჯვაროსანთა ლაშქარი, ეს გახლავთ, ასე ვთქვათ, პაპის მიერ მოწოდებული ევგენი მეოთხის მიერ მოწოდებული ჯვაროსული ლაშქრობა ოსმალთა წინააღმდეგ, ხო, რომელშიც გაერთიანებული იყო, ასე ვთქვათ, უნგრეთის სამეფო, ეს მათ შორის იყო, ასე ვთქვათ, პოლონეთის სამეფო ხო და ასე ვთქვათ იმყოფებოდა ესე ვთქვათ იმ ლაშქარში შედიოდა მათ შორის რომის პაპის ჯარებიც კი ეს ბრძოლა 1454 წელს გაიმართა ვარნასთან ბრძოლა ეს იყო 1454 წელს 10 ნოემბერი სადაც 24000-იანი ჯვაროსანთა ლაშქრობა დაუპირისპირდა ოსმალეთის 120000-იან მხედრობას ამ ბრძოლის ბედიც წინასწარ განსაზღვრული იყო და 1444 წელს ვარნასთან ბრძოლაში ეს ოსმალებმა წარმატებით დაასრულეს, ხო? დაასრულეს, მაგრამ ოფიციალურად სულტან მურად მეორე, ასე ვთქვათ, დაბრუნდა 1446 წელს, ხო? ის 44-ში მხოლოდ იმიტომ დაბრუნდა, რომ ვარნასთან ბრძოლაში გამოცდილი მეთაური სჭირდებოდა ოსმალებს და მისი მცირეწლოვანი შვილი მეჰმედ მეორე ვერ უმეთაურებდა შესაბამისად იმ ლაშქრობას. როდესაც გაიგო რომ ჯვაროსნებმა გადმოლახეს მდინარე დუნაი და ასე ვთქვათ მოვიდნენ ვარნასთან, ეგრევე დაბრუნდა სულტან მურად მეორე, ჩაუდგა ის დააბრუნა მისმა თავისმა დიდმა ვეზირმა ჩანდარლი ხალილ ფაშამ და 1450 ნოემბერს შედგა ბრძოლა ვარნასთან, სადაც მძიმედ დამარცხდნენ ასე ვთქვათ ჯვაროსნები, ხო? ამ ჯვაროსნებს იმ ბრძოლაში მეთაურობდა ვლადისლავ მესამე, პოლონეთის მეფე და უნგრეთის მეფე იანოშ ჰუნიადი და ასე ვთქვათ კარდინალი ჯულიანო ჩეზარინი, ხო, რომელიც პაპმა გაგზავნა აი ამ ასე ვთქვათ ბრძოლაში მონაწილეობის მისაღებად, ხო? მოგეხსენება ვლადისლავ მესამე უნგრეთის პოლონეთის მეფე იქვე გარდაიცვალა, ამავდროულად ჯულიანო ჩეზარინი, ხო, იანოშ ჰუნიადმა მოასწრო გაქცევა, ხო? ასე ვთქვათ ამ ბრძოლის ველიდან. ოსმალეთს რა თქმა უნდა მეთაურობდა სულტან მურად მეორე. კარგით, გადავიდეთ ახლა შემდეგ ნაწილზე. ოსმალეთის წინააღმდეგ დაიწყო ანტიოსმალური კოალიციების შეკრა და ეს იყო ფერარა ფლორენციის საეკლესიო კრება, ხო? კრება მიმდინარეობდა რამდენიმე ეტაპად. კრება მოიწვია თავდაპირველად კრება მოიწვია პაპ ევგენი მეოთხემ და დაამტკიცა ბიზანტიის იმპერატორმა იოანე მერვე პალეოლოგოსმა, ხო, ეს კრების მოწვევა. კრებას ესწრებოდნენ კონსტანტინოპოლის პატრიარქი იოსიფ მეორე, კიევისა და რუსეთის მიტროპოლიტი ისიდორე და ასევე ამ კრებაში მონაწილეობას იღებდნენ საქართველოსთან გაგზავნილი ელჩებიც, ხო? კრება ჩატარდა თავდაპირველად სამ ქალაქში. უმნიშვნელოვანესი პერიოდი იყო ქალაქ ფერარაში ჩატარებული 1438-1439 19 წლებში ჩატარებული კრება, მერე ასე ვთქვათ იქ შავი ჭირის ეპიდემია გავრცელდა და სასტრაფოდ გადაიტანეს ეს კრება ფლორენციაში 1429-1442 წლებში მიმდინარეობდა თათბირი და საბოლოოდ დაგვირგვინა ქალაქ რომში, რომელიც მიმდინარეობდა 1453-45 წლებში და სწორედ ამ შემთხვევაში მიიღო პაპ ევგენი მეოთხემ გადაწყვეტილება ჯვაროსნული ლაშქრობა შეკრებილიყო და წასულიყვნენ ასე ვთქვათ იმის წინააღმდეგ, რა ქვია, ოსმალთა წინააღმდეგ, სადაც როგორც გითხარით,
გაიმართა ვარნას ბრძოლა ოსმალეთსა და ჯვაროსნებს შორის, რომელიც ოსმალთა ბრწყინვალე გამარჯვებით დასრულდა. ხო, ეხლა რა თქმა უნდა, 24000-იანი ჯვაროსნული ლაშქრობა 120000-იან ოსმალეთის ლაშქრობას გაშლილ ველზე ფიზიკურად ეს იმ პერიოდში თეორიულადაც იყო გამორიცხული. Ho, în perioada uzlevelor osmata armias vinme dapirispireboda. Kargi, ეს იყო ფერარა ფლორენციის საეკლესიო კრება, რომელსაც ანტიოსმალური კოალიციის შექმნის ესე ვთქვათ შექმნედო საფუძველი და შეიძლება ითქვას, რომ ამ პერიოდიდან ოფიციალურად დაკანონდა პარალელურად აი ეს ანტიოსმალურ კოალიციებში მონაწილეობის, ასე ანტიოსმალური კოალიციების მოწევა სხვადასხვა პაპების მიერ, ხო? Kargi, როგორც ვთქვით, მურად მეორის მართლობა გახდა 1421-51 ქრონოლოგიური დალაგებით, ვარნასთან ბრძოლა განხორციელდა 1454 წელს, ჯვაროსნებს შორის, სადაც ისინი დამარცხდნენ და ჯვაროსნებსა და ოსმალებს შორის, სადაც ჯვაროსნები სასტიკად დამარცხდნენ და ასე ვთქვათ 1450 წლიდან უკვე ოსმალეთი ფლობე, ოსმალეთი ფლობს საბერძნეთის დიდ ნაწილს. აი გაჩვენებთ მე ახლა პრეზენტაციაზე, აი 1450 წელს თქვენ ხედავთ, რომ ოსმალები უკვე აკონტროლებენ ასე ვთქვათ საბერძნეთის საკმაოდ დიდ ნაწილს, ხო? აი ამ ტერიტორიაზე მაქვს საუბარი, ხო? ეხლა თესალონიკის ტერიტორიას ვიცით, რომ ჩვენ 1387 წლიდან აკონტროლებენ, მაგრამ აი ამ ტერიტორიაზე უკვე ასე ვთქვათ მურად მეორის პერიოდიდან მოიკიდეს მათ ფეხი. Კარგით, ეხლა დავუბრუნდეთ უკვე ჩვენ განვიხილოთ შემდეგი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენი დღევანდელი ლექციის ერთ-ერთი მნიშვნელოვან საკითხად არის მიჩნეული, ეს არის ოსმალეთის იმპერიის ძლიერების დასაწყისი, ანუ როგორც იმპერიის ძლიერების აღზევების დასაწყისი, სულტან მეჰმედ მეორის მართველობა, ხო? სულტან მეჰმედ მეორის მართველობა. ეს გახლავთ ოსმალეთში, აი სულტან მეჰმედ მეორის პერიოდში არსებული იმპერიის საზღვრები, თქვენ ხედავთ უკვე რამხელა იმპერიას მოუყარა, ასე ვთქვათ, მან საფუძველი, რა ჩაუყარა საფუძველი და დაარსა ის და მოდით ახლა დავიწყოთ სულტან მეჰმედ მეორეზე საუბარი 1451 წელს, როგორც გითხარით, ის პირველად აიყვანეს ტახტზე, ანუ ახალგაზრდა, როდესაც მამამისმა დაუთმოვა ტახტი, მაგრამ 1456 წელს ისევ დააბრუნეს მურად მეორე და მეჰმედ მეორე შესაბამისად დაბრუნდა ასე ვთქვათ სანჯაყ მანისაში, ხო? სანჯაყ მანისაში, რომელიც იყო მთავარი სანჯაყ სარუხანი ოსმალეთის იმპერიაში, საიცადაც აგზავნიდნენ უფლისწულებს და სწორედ იქ ამ უფლისწულებს უნდა მიიღოთ დამოუკიდებელი მართვაგამგეობის ასე ვთქვათ მართვაგამგეობის ასე ვთქვათ გამოცდილება. 1451 წელს, როდესაც მურად მეორე გარდაიცვალა, მეჰმედ მეორეს ამცნეს ასე ვთქვათ მამამის სიკვდილი და ის სწრაფად ჩავიდა ედირნეში, ადრიანოპოლში, აი ეს იყო იმ პერიოდის დედაქალაქი ოსმალეთის და მან დაიკავა ასე ვთქვათ ოსმალეთის ტახტი. იმ პერიოდში ოსმალეთის ტახტს სხვა მემკვიდრეც ჰყავდა, რომელიც კონსტანტინოპოლში კონსტანტინე მე-11-ის ტახტზე იმყოფებოდა სტუმრად. ეს იყო საპატიო ტყვე, ორხანი, უფლისწული ორხანი, რომელსაც ამავდროულად გაუგზავნეს წერილი ჩასულიყო ედირნეში, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველი მაინც მეჰმედ მეორემ დაასწრო ორხანს და ოსმალეთის იმპერიაში ასე ვთქვათ დაიწყო მეჰმედ მეორის მართველობის პერიოდი. მის მართლობის პერიოდი ძირითადად ეხება ასე ვთქვათ კონსტანტინოპოლისკენ დაპყრობის ასე ვთქვათ სურვილი და ტოლვა და სანამ ამაზე გადავიდოდეთ, მინდა მე თქვენ გაჩვენოთ ახლა იმ პერიოდში რა ხდება ახლო აღმოსავლეთში. ოსმალეთთან გამეზობლებულია ერთიანი საქართველოს სამეფო, ოსმალეთთან გამეზობლებულია აყ-ყოიუნლუს თეთრბატკნიანთა სახელმწიფო, ან თეთრბატკნიანთა ირანი, ასე ვთქვათ, რომელიც 1378 წლიდან 1501 წლებში მოღვაწეობდა და სულტან მეჰმედ მეორის პერიოდის თანამედროვე ოსმალეთის მმართველი არის უზუნ ჰასანი, რომელიც თქვენ მე-15 საუკუნის საქართველოში გაივლით ამ პერიოდს. უზუნ ჰასანი, რომელმაც 6 ჯერ ილაშქრა საქართველოში, რამდენიმე ცნობა არსებობს და მათ შორის ოსმალეთთან გამეზობლებულია ეგვიპტის მამლუქთა სასულტნო, რომელიც 1250 წლიდან 1517 წლებში არსებობდა, ხო? საკმაოდ ძლიერი სასულტნო იყო იმ პერიოდში და ოსმალეთს არამარტო ევროპასთან უხდება დაპირისპირება, არამედ უხდება აყ-ყოიუნლუს იგივე თეთრბატკნიანთა ირანთან დაპირისპირება, ხო? კეთილი. აი ახლა სულტან მეჰმედ მეორეს რაც შეეხება, 1451 წელს ავიდა ტახტზე და მან დაიწყო დიპლომატიური მოლაპარაკებები ქრისტიანულ სამყაროსთან. თავდაპირველად მან მსოფლიოს მშვიდობა გამოუცხადა, აი ახლომახლო ჯვაროსნულ ტერიტორიებს, მაგრამ
მას ის ახალგაზრდა სულტანი იყო, მას საკმაოდ ისე ვთქვათ მომავალი გეგმები ჰქონდა, ისე ვთქვათ მომავალი გეგმები ჰქონდა ასასრულებელი და მათ შორის მისი ცნობილი გამონათქვამია კონსტანტინოპოლთან დაკავშირებით, ან მე დავიპყრობ კონსტანტინოპოლს, ან ის მე. ამიტომაც მისი თავდაპირველი ტახტზე ასვლისთანავე იგი იწყებს ფიქს როგორ დაიმორჩილოს კონსტანტინოპოლი, ხო? ამავდროულად უნდა გითხრათ, რომ იმ პერიოდში, ასე ვთქვათ თურქული, აი ეს უზარმაზარი იმპერია, რა თქმა უნდა, დაყოფილი იყო ცალკე ადმინისტრაციულ ერთეულებად და შესაბამისად თან მოგეხსენებათ ოსმალების ასე ვთქვათ სულთნები თავს ღაზების ანუ წმინდა ომის მებრძოლების გარდა ასევე უწოდებდნენ ასე ვთქვათ რომაელთა იმპერატორებათაც კი იწოდებოდნენ, ხო, რომელიც ასე ვთქვათ იწოდებოდა ქაიზერე რუმი, ქაიზერი რუმი, ხო, რომელიც ხალხს უსვამდა მათ ასე ვთქვათ აღიარებას, მცნებას, რომ ისინი იყვნენ არა მარტო ისლამური სახალიფოს მართველები, არამედ რომის იმპერიის მემკვიდრეებიც კი, ხო? რომის იმპერიის მემკვიდრეებიც კი. ეხლა ოსმალეთში წარმოიქმნა ცალკეული, ასე ვთქვათ დაყოფილი იყო ცალკეულ ბეილიქებად, ასევე ვილაიეთებად, რომელსაც სათავეში ასე ვთქვათ ბეილერბეი ან ასე ვთქვათ ფაშები მართველები ედგნენ სათავეში, ხო? ეს ცალკეული იყო ზიამეთები, ეიალეთები, ბეილიქები და ვილაიეთები. ვილაიეთები. ასევე იყო თიმარული სისტემა, ხო? აი თიმარები, ეს იყო მიწის ნაწილი, რომელსაც ოსმალეთის, ასე ვთქვათ, აი ამ ფეოდალს, ვინც იყო, ასე ვთქვათ, ოსმალეთის სახელმწიფოში აძლევდა, აი ამ მიწის ნაკვეთს, რომელსაც ისინი ამუშავებდნენ სახელმწიფოს სასარგებლოდ და შემდგომში უკვე აი ასე ვთქვათ, მის სანაცვლოდ ჯარში, ესე ვთქვათ, ეს ფეოდალები, ვისაც ეს თიმარს მიიღებდა, უნდა გამოეყვანათ გარკვეული რაოდენობის, ასე ვთქვათ, ჯარი, ხო? აი ამ ასე ვთქვათ, სტილით იქმნებოდა სწორედ აი ეს ასე ვთქვათ თიმარები და ასე ვთქვათ ვილაიეთები, ხო, საფაშოები. კარგით, გადავიდეთ ახლა შემდეგ ნაწილზე, ასე ვთქვათ, აი აქ მინდა რუკაზე გაჩვენოთ წეგან ნახსენები ვარნის ბრძოლის ადგილი, აი 1448 წელს აქ მოხდა სწორედ ვარნას ბრძოლა და სწორედ ასე ვთქვათ ოსმალეთის პერიოდში მოხდა ვლახეთის დიდი ტერიტორიის შემოერთება მოლდავეთს, მოლდოვას ასე ვთქვათ დიდი ტერიტორიას და ყირიმის სახანოს დამორჩილება, ანუ როგორც ვასალური სახელმწიფოსი 1475 წლიდან. ახლა გადავიდეთ უკვე და განვიხილოთ ის მნიშვნელოვანი მოვლენა, რასაც კონსტანტინოპოლის დაცემა და ბიზანტიის უკანასკნელი დღეები ჰქვია. კონსტანტინოპოლისთვის დამყრობა სულტანმა 1451 წლიდანვე, ასე ვთქვათ, დაიწყო მისთვის მზადება. კი, უკანასკნელი იმპერატორს, რომელიც თქვენს წინ არის წარმოდგენილი, კონსტანტინე მე-11, ასე ვთქვათ, დაიწყო მზადება და ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდ ჯარს მოუყარა თავი. სხვადასხვა წყაროებში მოცემული ინფორმაციებით, ოსმალეთს ჰყავდა 200.000-იანი არმია, ან 190.000-კაციანი არმია, ან 250.000-კაციანი არმია, ხო? რაც არ უნდა იყოს, იმ პერიოდში ესეთი დიდი არმია სოფლიოში არ არსებობდა, რაც ჰყავდა ოსმალეთს. თან ამავდროულად მინდა გითხრათ ისიც, რომ ესე ვთქვათ, იმ პერიოდში რა თქმა უნდა კონსტანტინოპოლის დაცემის და ზოგადად შესახებ კონსტანტინოპოლის შესახებ სულტან მეჰმედმა ძალიან ბევრი რამ იცოდა, იმიტომ რომ ის ჩუმად, ასე ვთქვათ, ფარულად გადაცმული დადიოდა ამ ქალაქში, იცოდა ყველანაირი კედლები, სად იყო სუსტი კედლები, სად იყო ასე ვთქვათ კარგად შეიარაღებული ნაწილები, იცოდა ქალაქის აგებულება და ისიც იცოდა, რომ ოსმალეთის დასაპყრობად მას დასჭირდებოდა ხომალდები. დასჭირდებოდა რა თქმა უნდა ხომალდები. მან ასე ვთქვათ 1451 წელს გასცა ბრძანება, რომ გალიბოლუს პორტის თაოსნობით წელიწადში 100 ხომალდი უნდა აეშენებინათ თითო პორტს, რაც შეასრულეს და შესაბამისად თუ ეს მართალია 1451 წლიდან 1453 წლამდე 200-დან 300-ამდე გალერა უნდა ყოლოდა ოსმალეთს, ხო? ესე ვთქვათ გალერა, ეს იყო მსუბუქი ხომალდი, რომელიც ასე ვთქვათ იმ პერიოდში საკმაოდ კარგად მანევრირებადი იქნებოდა, ხო? ეხლა რაც შეეხება ჯარს, საკმაოდ დიდ ჯარს მოეყარა თავი და მათ დაიწყეს უკვე კონსტანტინოპოლისკენ მსვლელობა. 1453 წელს 5 აპრილს სულტან მეჰმედ მეორე ალყაში მოაქცია კონსტანტინოპოლი. თქვენ ხედავთ აი ეს მისი ფლოტი სად იმყოფება, ეს არის ბოსფორის სრუტეში იმყოფება მისი ფლოტი, ხოლო მისი ჯარი, რომელსაც მოწინავე რაზმს იენიჩრები წარმოადგენდნენ, ეს გახლავთ მეჰმედ მეორის კარავი, აი ესე განალაგა მან
კედლის ესე ვთქვათ კედელთან და დაიწყო 5 აპრილს უკვე დაიწყო ქალაქზე იერიშის მიტანა, ხო, ქალაქზე ქალაქისზე შეტევა. რა თქმა უნდა, ეხლა იმ პერიოდში ნახეთ რა ხდება, როდესაც ქალაქს სანამ ქალაქზე შეტევა დაიწყებოდა, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ის ფაქტიც, რომ ოსმალეთმა იმ პერიოდში ბოსფორისა და დარდანელის სრუტეებზე ააშენეს ახალი ციხესიმაგრეები, ერთი იყო ანადოლუ ჰისარი და მეორე იყო სულტან მეჰმედ მეორის მიერ აშენებული რუმელი ჰისარი, რომელიც აღარ აძლევდა თავისუფლად სავაჭრო მიმოსვლას არც გენუელებს, არც ბიზანტიელებს და არც სხვა ქრისტიანულ, ასე ვთქვათ, სავაჭრო ხომალდებს. შეიძლება ითქვას, რომ ბოსფორის და მარმარილოს, ასე ვთქვათ, დარდანელის სრუტეები ოსმალებმა ჩაკეტეს. იმ პერიოდში უნდა გითხრათ ისიც, რომ გენუის ფაქტორიები იმყოფებოდა იმაში, რა ქვია, მათ შორის შავი ზღვის სანაპიროებზე და შესაბამისად გენუას იქ, ასე ვთქვათ, აღარ მიეცვლებოდა. ამიტომაც გადაწყვიტეს გენუელებმა, რომ კონსტანტინოპოლს დახმარებოდნენ და ჯოვანი ჯიუსტინიანის მეთაურობით გამოუშვა, ესე ვთქვათ, მცირე რიცხოვანი ამალა, 800 რაინდი ჩამოიყვანა ჯოვან ჯიუსტინიანემ კონსტანტინოპოლში 700-დან 800 რაინდამდე და დაიწყო ბრძოლა, ასე ვთქვათ, იგი ჩაუდგა სწორედ, ასე ვთქვათ, ხარისიუსის კარიბჭეს სათავეში, აი მოგეხსენებათ, აი ჯოვანი ჯიუსტინიანი და კონსტანტინე მე-11 ერთად მეთაურობდნენ ყველაზე სუსტ კედლებს, ხო? ყველაზე სუსტ კედლებს, ანუ ეს ეხებოდა წმინდა რომანოსის ტერიტორიას. ანუ აი ამ კეს კედელი იყო კონსტანტინოპოლში ყველაზე სუსტი. ამიტომაც ძირითადი იერიშები სწორედ აი ამ, ასე ვთქვათ, კედლებზე მიიტანეს ოსმალებმა. ხო, ოსმალებმა. ამავდროულად მოგეხსენებათ, რა თქმა უნდა, კათოლიკური სამყაროს დახმარება სჭირდებოდა, რომის პაპის დახმარება სჭირდებოდა კონსტანტინე მე-11 და თქვენ ჩემი წინა ლექციებიდან იცით, თუ რამხელა ძალა აქვს პაპს, ესე ვთქვათ, კათოლიკურ სამყაროში. ამიტომაც კონსტანტინე მე-11 რომის პაპთან გააფორმა საღვთო უნია, რომელიც მოიაზრებდა შემდეგს, რომ, ასე ვთქვათ, კონსტანტინოპოლში ბიზანტიის მასში, რა ქვია, იმპერიას უკვე ბრჭყალებში, სადღა იყო მაშინ იმპერია, გაბატონდებოდა კათოლიკური რელიგია. ამას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა კონსტანტინოპოლის პატრიარქ გენადიუს მეორისგან და კონსტანტინე მე-11-ის პირველ მინისტრ საბჭოს წევრთან, ეს იყო ლუკას ნოტერასი, რომელმაც განაცხადა ასეთი სიტყვები: სულთნის ჩალმის ნახვა მირჩევნია კონსტანტინოპოლში, ვიდრე პაპის ტიარის. ანუ, ასე ვთქვათ, მას იმდენად არ უნდა და კათოლიკური ეკლესიის გავრცელება მართლმადიდებლურ ეკლესიაში, მაშ რა ქვია, იმპერიაში, რომ მას ერჩივნა სულთნის ჩალმა, ანუ სულთნის მართლობა, იგივე ეს ქუდი ენახა კონსტანტინოპოლში, ვიდრე პაპის ტიარა. ხო, ტიარა ეს არის პაპის თავსაბურავი. ამიტომაც, მიუხედავად იმისა, რომ ხა პაპმა კონსტანტინოპოლის დაცემას გამოგზავნა კარდინალი, ასე ვთქვათ, რომ დარწმუნებული იყო თუ როგორ, ასე ვთქვათ, რა მოხდებოდა იმ და საკუთარი თვალით ენახა იმ კარდინალს, ყველაფერი ამათ შორის ამ კარდინალს გამოაყოლა მეისრეები, შვილდოსნები, რომლებიც, ასე ვთქვათ, ჩავიდნენ კონსტანტინოპოლში. Ну, რაც არ უნდა იყოს, 200.000 კაცის წინააღმდეგ ბრძოლა მოუწია 7.500 ბიზანტიელ მეომარს. ეს უკვე წარმოგიდგენიათ, მოკლედ, ამ ბრძოლის ბედი, როდესაც კედელს გაარღვებდნენ ოსმალები, თუ როგორ წარიმართებოდა, ხო? მაგრამ ერთი ის იყო, კონსტანტინოპოლის კედლები, რომელიც საკმაოდ მტკიცე იყო იმ პერიოდში, ზოგადად მოყოლებული, როდესაც ისინი აშენდა, ეს კონსტანტინოპოლის კედლები ძალიან მტკიცე იყო. ამიტომაც დიდი ხნის განმავლობაში კონსტანტინოპოლი არ ეცემოდა სულთანს, შიშიც კი გაუჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ, ასე ვთქვათ, სულთან შიშიც კი გაუჩნდა. ეს არის აქ ჩამოთვლილი ისინი, შეგიძლიათ გაეცნოთ, მე მოგიყვებით მანამდე, თუ რა ხდებოდა იმ პერიოდში. საკმაოდ დიდი ხანი მიმდინარეობდა, 53 დღე მიმდინარეობდა კონსტანტინოპოლის ალყა, 53 დღე მიმდინარეობდა და, ასე ვთქვათ, თავდაპირველად 40 დღის განმავლობაში სულტანმა ვერ მოახერხა ციხის ვერცერთი გალავანის დაკავება, იმიტომ რომ შესანიშნავად მოიგერიეს იმ მყარ კედლებზე, ასე ვთქვათ, ბიზანტიელებმა სულტან მეჰმედ მეორის შეტევა და, ასე ვთქვათ, ლამის სულტანი დანებდა. ეხლა ნახეთ რა ხდება. თანაც საჭირო იყო აი ამ, ასე ვთქვათ, ოქროს რქის ყურეში შეღწევა, ხო? რათა, ესე ვთქვათ, ყველაზე სუსტი კედლები სწორედ აი აქ იმყოფებოდა და აქედან თუ, ასე ვთქვათ, ეს ხომალდები შეაღწევდნენ აი ამ კედლებზე, მაშინ შესაბამისად, ასე ვთქვათ, ორ ცენტრშუა აღმოჩნდებოდა ძირითადი ჯარი
Bizantiis, da, adunat muahirhebnen, kedlebis dapkorbas. Qelanairi, ase vtkvat, zarbaznebi, mimartuli iqo tsminda Romanosis Karibchestan, matchoris ak uzarmazari zarbazani qavda, kondat motanili osmalebs, romelsats ase vtkvat, gverdebidan 60-60 khari da 200 mona miatreba, aseti tsnobebi goqs chven. Es iqo ungreli, ase vtkvat, mezarbaznis, mchedlis, urbanis mier gamochedili zarbazani, romelmis ase vtkvat, eskizebdet uari ganatskhada Constantine Metertmetem, Samagirot, Misma Eskizeb, Maganu Tarebis, Apogia Pova, Mehmed Meoris, Karze, Osmale, Ciamitomat, Mehmed Meoris, Sakmo, Didi, Zarbazani, Gamoucheda. E clar, Ahteba. Ai să crosuri scură și ce s-a acțevat, vermo herte buda, vera pritimitoru, ai am, este tot heras, heradan, Acropolis Sande, Acropolis este tot dat în amde, gaulebuli, oaia didi ceaciui, uzar mazari ceaciui, romelița arușă, da, ai am, homal de psa crosuri scură și am itomat, ce s-a nișnavi gegma moi picra, sultan Mehmedva, ozdat schra, ozda șuid mai, s-a acțevat, ucoe, ucanascanele drebei, osmaletis, dar sultanit sucoe, titmis nebdeboda, man moi picra aseti rame, rom khmelet se gadaiqvanes es khomaldebi, daqares pitslebi, zet koni tsausues da monebma ai es galerebi khmeletze gadaiqvanes da sheushues okros rkis qureshi. Shesabamisat Osmanetis flotma daiqo brzola ასე ვთქვათ, ბიზანტიელთა წინააღმდეგ, იმავე დღეს ჩამოინგრა რომანოსის კარიბჭე და 1453 წლის 29 მაისს სულტან მეჰმედ მეორე დიდი, ასე ვთქვათ, გამარჯვებით შევიდა კონსტანტინოპოლში. თქვენ აქ ხედავთ იმ ზარბაზანს, აი აქ პრეზენტაციაზე, რომელიც მიგითხარით, ეს არის ურბანის მიერ გამოჭედილი დიდი ზარბაზანი, რომლითაც დღეში 7 ჯერ ისროდნენ, რამდენიმე ტონას იწონი და მისი ტყვია და ერთი გასროლით კედელზე, ასე ვთქვათ, დიდი ბზარის გაჩენა შეეძლო აი ამ ზარბაზანს. Აი ამ მეორე სურათში თქვენ ხედავთ, თუ მეჰმედ მეორე როგორ მოუწოდებს და როგორ გადმოყავთ ხომალდზე, ასე ვთქვათ, იმ ხმელეთზე ის ხომალდები, რომ ოქროს ყურეში როგორ ჩახყავთ ამაზე და აქ უკვე ხედავთ, როდესაც რომანოსის კარიბჭე ჩამოინგრა ოსმალების მიერ ქალაქზე იერიშის მიტანას. ხო, ეს იყო უკანასკნელი იერიშის მიტანა, აი თქვენ ხედავთ კედლებზე, თუ როგორ შედიან ოსმალები ქალაქში და როგორ ხდება უკვე ბრძოლა არა ქალაქის კედლებთან, არამედ შიგნით ქალაქში. Ho, ეს უკვე არის ბიზანტიის უკანასკნელი დღეები, 1453 წლის 29 მაისს კონსტანტინოპოლი დაეცა და სულტან მეჰმედ მეორე შევიდა კონსტანტინოპოლში გამარჯვებული, ხო, აწეული დროშით, აი როგორი ტრიუმფით შედის კონსტანტინოპოლში კონსტანტინე მე-11 პალეოლოგოსი, ბიზანტიის იმპერატორი, იმ დროს ასე ვთქვათ ქალაქში დაიღუპა. Ქალაქში დაიღუპა, შესაბამისად მინისტრებმა და საბჭოს წევრებმა, ანუ კონსტანტინოპოლის საიმპერატორო საბჭომ მეჰმედ მეორეს ჩააბარა მთლიანად ქალაქი. კონსტანტინოპოლი გამოცხადდა, აია სოფია, რომელიც ასე ვთქვათ კონსტანტინე პირველის პერიოდიდან იღებს სათავეს, ხო, ასე ვთქვათ, ესე ვთქვათ, იწყება იუსტინიანეს პერიოდიდან იღებს სათავეს, ამ პერიოდში აშენდა, გადაიქცა ოსმალურ მეჩეთად. Osmanlur meçhetat eklesias garkouli gadasakhadebi daekisra, magram khristian mosakhleobas ik lotsvis ase vtkvat upleba mietsat, ratkmaunda darcha khristianuli eklesiebi martmadidebuluri, kho aya sofiidan martmadidebuluri eklesiis sakatedro ase vtkvat punkti gadatanili ikna sva eklesiashi garda aya sofias garda, kho aya sofiashi sultan mehmed meorem, kho ase vtkvat aghavlina tsirvalotsva gamarjobis shesakheb და კონსტანტინოპოლი იმ პერიოდიდან უკვე სტამბოლად წოდებული გამოცხადდა ოსმალეთის იმპერიის დედაქალაქად, ხო, გაერთიანდა აზიისა და ევროპის ოსმალური ტერიტორიები. Კარგით, გადავიდეთ ახლა შემდეგ ნაწილზე, აი ოსმალთა დინასტიის შესახებ აშიქ ფაშა ოღლი რას გვიწერს, სულტან მეჰმედმა თქვა, ამ წლის ზაფხულს სტამბოლში გავატარებ. Მივიდნენ და სტამბოლის ციხესიმაგრეებთან გამაგრდნენ. ტერიტორიას ალყა ხმელეთიდანაც შემოარტყეს და ზღვის მხრიდანაც ხომალდებით. Ზღვაში დაახლოებით 400 ხომალდი იდგა. ეს 400 ხომალდი გაზუიადებული ნათქვამია ნამდვილად, ამ ცნობებით არანაირი 400 ხომალდი ვერ იქნებოდა ოსმალთა მხრიდან, ეს იყო დაახლოებით 200-დან 300 ხომალდამდე, ხო? ხომალდები ციხესიმაგრეს მიუახლოვდნენ და დროშები გაშალეს. Ზღვაზე სრუტეზე ააგეს ხიდი, შეტევა დაიწყო. ბრძოლა 50 დღეს და ღამეს გაგრძელდებოდა. 53 დღე გაგრძელდა, როგორც დამტკიცდა შემდგომში მეცნიერების თვალსაზრისით. 50
მეთერთმეტე დღეს სულთანმა ქალაქის გაძარცვის ბრძანება გასცა, რაც წარმატებით განახორციელა. ანუ შეიძლება ითქვას, ამ წყაროში დიახ, ეს არის მოცემული, რომ 50 დღე იყო, როდესაც დაეცა ქალაქი და სულტანმა უბრალოდ 3 დღე მისცა თავის მოსახლეობას, თავის ჯარს იმისთვის, რომ ქალაქი გაეძარცვათ. 53 დღეს უკვე სულტანი შევიდა ქალაქში და ის ნადავლი, რაც ჯარისკაცებმა მოიპოვეს, დაუტოვა ჯარისკაცებს და თავის მეომრებს, ხოლო უკვე დანარჩენი, როდესაც სულტანი შევიდა კონსტანტინოპოლში, მთლიანად ქონება თითოეული ქვაც კი ოსმალეთის სულტნის მეჰმედ მეორის შემადგენლობაში გადავიდა. ხო, ამიტომაც არის ნახსენები ასე. 51 დღეს სულტანმა ქალაქის გაძარცვის ბრძანება გასცა, რაც წარმატებით განხორციელდა. ბაზრები, ესე ვთქვათ, ოქროთი, ვერცხლითა და ათასგვარი ქსოვილით გაივსო. ვაჭრობა დაიწყო, მოსახლეობა ტყვე დაიყვანეს. ურწმუნოთა მმართველი მოკლეს. ანუ ამ შემთხვევაში საუბარია კონსტანტინე პირველთან. ლამაზი ქალწულები დამპყრობელთა ხელში აღმოჩნდნენ და შემდგომში ჩვენ ვიცით, რომ ოსმალეთის იმპერიაში იყო ჰარამხანა და ეს ლამაზი ქალები და გოგოები სწორედ ოსმალთა ჰარამხანაში მიჰყავდათ ხოლმე, როგორც ტყვემონები, რომლებიც შემდგომში, ესე ვთქვათ, ოსმალეთის მემკვიდრეებს აჩენდნენ. დამპყრობიდან პირველივე პარასკევს აია სოფიაში სულთან მურად ხან ღაზის და მისი შვილის, სულთან მეჰმედ ხან ღაზის სახელზე ლოცვა აღავლინეს. ანუ ნახეთ, დაპყრობიდან პირველივე პარასკევს, ანუ ესე ვთქვათ, პირველივე პარასკევის ლოცვა, იგივე ხუტბა, როგორც ისლამურ სამყაროში იყენება, იხსენიება, აია სოფიაში ჩატარდა და იგი მურად ხანის, მეჰმედ მეორის მამისა და მეჰმედ მეორის სახელზე აღავლინეს, ხო? და ასე ვთქვათ, ეს არის მიქაელ დუკას, ბიზანტიის ისტორიკოსი, ამას ახლა მე აღარ წავიკითხავ, ამაზე თქვენ თვითონ გაამახვილეთ ყურადღება, აი ასე ვთქვათ, დააპაუზეთ ჩემი ლექცია, ვინც ნახავთ და შესაბამისად ასე ვთქვათ, მიხვდებით აი ამ ბიზანტიელი ისტორიკოსის პერიოდში, თუ რა ხდებოდა იმ პერიოდში და ასე ვთქვათ, რა ვითარება იყო ოსმალეთ-ბიზანტიის წინააღმდეგ შექმნილი, ხო? ასე ვთქვათ, იმ მონებს რას უშვებოდნენ, როგორ ყიდიდნენ მას, აი ძვირფასეულობას როგორ ასე ვთქვათ, აზროვდნენ და აი ესე ვთქვათ, ცეცხლს აძლევდნენ აი ამ ტყვეებს, ვინც არ ემორჩილებოდნენ მათ, ხო? კარგი. აი ახლა მოდით წავიკითხოთ ეს გიორგი ფრანძესის დიდი ქრონიკა, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან წყაროებს გვიქადის, ამას წაგიკითხავთ და განვიხილავ. ტერმა მთელი ქალაქი დაიპყრო. ვინც შეწყალებას ითხოვდა, ძარცვავდნენ და ტყვედ მიჰყავდათ. წინააღმდეგობის შემთხვევაში კი კლავდნენ. ზოგან იმდენი გვამი ეყარა, რომ მიწაც აღარ ჩანდა. საზარელი სანახავი იყო კეთილშობილ ქალთა და ბავშვთა ყმისა ტირილი დატყობებისას ეკლესიიდან მონაზვნების თმებით გამოთხრევა. წმინდა ტაძართა ძარცვა არ ბევა. ხატებს ფეხით თელავდნენ შემკულობას, ოქრო ვერცხსა და ძვირფას ქვებს აგლეჯდნენ და მათგან საწოლებსა და მაგიდებს ამზადებდნენ. აბრეშუმისა და მოოქროვის საეკლესიო სამოსელს ცხენებს აფარებდნენ. ზოგიერთი მათგანი კი სუფრად იყენებდა და ზეთს სადილობდა. ქალაქის დაცემიდან მესამე დღეს სულთანმა დიდი ტრიუმფით და მხიარულებით თახსავზე ზეიმით აღნიშნა გამარჯვება, მან გამოსცა ბრძანება. ყველა ასაკის მოქალაქეს, რომელიც გადარჩა, შეეძლო გამოსულიყო თავის სამალავიდან და თავისუფალი დარჩებოდა. ასე რომ არავინ არაფერს მოკითხავდა. შემდეგ მან ბრძანა, რომ დაებრუნებინათ სახლები და ქონება იმ მოქალაქეებისთვის, ვინც ალყამდე დატოვა ქალაქი. თუ კი ისინი დაბრუნდებოდნენ სახლებში, მათ მოექცეოდნენ თავიანთი წოდებისა და რელიგიის შესაბამისად. ისე თითქოს არაფერი მომხდარიყოს. ამით უკვე ნაცვლად ჩანს მერაც თეორიული მასალით გითხარით ეს პერიოდი, ხო? ეს გახლავთ ქრონოლოგიური დალაგება იმ პერიოდის, ასე ვთქვათ, ოსმალეთში და მოდით ეხლა გადავიდეთ შემდეგ პერიოდში. ხო, აქვე გეტყვით, რომ 1469-1463 წლებში სულტან მეჰმედ მეორემ დაიპყრო, ასე ვთქვათ, ტრაპიზონი და აი აქ ხედავთ თქვენ სულტან მეჰმედ მეორე როგორ შედის ტრაპიზონში. ეს გახლავთ აი უკან იენიჩართა მხედრობა, ძირითადად დასაყრდენი, ესე ვთქვათ, სულტნის და ის თეთრცხენზე ამხედრებული შევიდა ტრაპიზონში და უკანასკნელმა ტრაპიზონის იმპერატორმა დავით კონუსმა გაუწოდა ხმალი, ეს იყო დანებების ნიშანი და შესაბამისად პატრიარქმაც მიართვა ზღვენი, ხო? პატრიარქმაც მიართვა სულტანს ზღვენი. კეთილი. ეხლა უკვე გადავიდეთ ანტიოსმალური კოალიციებში მოწევა, ეს პაპი პიუს მეორის მოქმედება სულტან მეჰმედ მეორის წინააღმდეგ, ხო? კონსტანტინოპოლის დაცემის შემდეგ ქრისტიანული სამყარო მძიმე ვითარებაში აღმოჩნდა და პაპ პიუს მეორემ, რომელიც მოღვაწეობდა 1405-1460 წლებში, ევროპელ მონარქებს ჯვაროსნული ლაშქრობისკენ მოუწოდა. კრება მოიწვია იტალიის ქალაქ მანტუაში, მაგრამ კრებაზე არავინ გამოცხადა. ნახეთ რა ხდება 1463 წელს, ეს კრება მოიწვია ქალაქ მანტუაში.
ერთი წელი მისცა იმ ევროპულ მონარქებს, რომ ჩასულიყვნენ მანტუაში და დაეგეგმათ ჯვაროსნების წინააღმდეგ ლაშქრობა, თვითონ ჩავიდა 1868 წელს მანტუაში, მაგრამ იქ, ასე ვთქვათ, ევროპის ძლიერი სახელმწიფოებიდან არავინ დახვდა. ჩავიდა მხოლოდ რამდენიმე უმნიშვნელო სამთავროს წარმომადგენელი, რომელიც, რა თქმა უნდა, ვერ განახორციელებდა ოსმალთა იმ მხედრობის წინააღმდეგ გალაშქრებას, რომელიც იყო მაგალითად 200-250 ათას კაციანი ჯარი, ხო? ანტიოსმალური კოალიციის მხარდასაჭერად პაპს საქართველოს დიდი იმედი ჰქონდა ახლო აღმოსავლეთში და მიზნად ისახავდა, ასე ვთქვათ, აი ამას, რომ 1456-57 წლებში თავისი ლეგატი ლუდოვიკო ბოლონიელი გააგზავნა საქართველოში. საქართველოს იმ დროს მეფობდა, რა თქმა უნდა, ერთიანი საქართველოს უკანასკნელი მეფე გიორგი მერვე, რომელმაც დადებითად უპასუხა პაპის მოთხოვნას და საპასუხოდ ელჩობა გააგზავნა ევროპაში ნიკოლოს თბილელისა და, ესე ვთქვათ, ხარდან ხაჩიკიანის მეთაურობით, რომელსაც ლუდოვიკო ბოლონიელი წარუძღვა, ასე ვთქვათ, ამ ევროპული ვოიაჟის პერიოდში და ასევე მონაწილეობას იღებდნენ სომხების, ესე ვთქვათ, სპარსელებისა და ტრაპიზონელების მონაწილეობა, ესე ვთქვათ, დელეგატებიც. ქართული ელჩობა ჯერ გერმანიაში ჩავიდა ფრიდრიხ მესამე საღვთო რომის იმპერატორის კარზე, შემდეგ ვენეციაში, ხოლო 1460 წელს აუდიენცია მათთან გამართა თვით პაპმა. ხო, და ასე ვთქვათ, იმ პერიოდში საქართველოში დაიწყო საკმაოდ მძიმე ვითარება, მოგეხსენება ჩიდა არეულობები, რამაც 1480 წელს ერთიანი საქართველოს დაშლა გამოიწვია ცალკეულ სამეფო სამთავროებად და შესაბამისად ევროპაშიც დაიწყო ერთმანეთში დაპირისპირებები, ხო, ევროპის უმოქმედობისა და აი საქართველოს მძიმე ვითარების გეგმამ ანტიოსმალური კოალიციის ესე ვთქვათ პირობა უშედეგოდ დარჩა. პიუს მეორე სულტან მეჰმედ მეორეს შემდგომში წერილი გაუგზავნა და ქრისტიანობის მიღება სთხოვა. ნახეთ, როგორი პარადოქსული შემთხვევა არის სოფლიოს ისტორიაში. პიუს მეორემ სულტანს უთხრა, რომ ასე ვთქვათ, ქრისტიანობა მიიღე და სოფლიოს ბატონ პატრონად გაქცევო. რა თქმა უნდა, სულტანი ძალიან მტკიცე და მრისხანე უარზე დადგა და ამ წერილის გამო მან დაგეგმა იტალიის კამპანია, ხო? იტალიის კამპანია. სულტან მეჰმედ მეორე გარდაიცვალა 1491 წელს და ასე ვთქვათ, იმპერია საკმაოდ ძლიერი იმპერია დატოვა, ხო? მის შემდეგ სწორედ მისი პერიოდიდან იწყება ოსმალეთის აღზევება მე-17 საუკუნემდე. ხო, ეხა კონსტანტინოპოლის დაცემის ძირითადი შედეგები. განადგურდა ბიზანტია და ოსმალეთის ევროპული და აზიური ტერიტორიები გაერთიანდა. ქრისტიანულმა სამყარომ დაკარგა ბოსფორის სრუტეზე და ხმელთაშუა ზღვის დიდ ნაწილზე მნიშვნელოვანი სავაჭრო გზები და სწორედ აი ამან ბიძგი მისცა დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების დასაწყის, ხო, რომელიც 1492 წლიდან წარმატებით განხორციელდა შემდგომში უკვე ქრისტეფორ კოლუმბის მეთაურობით ამერიკის მიმართულებით და ასე ვთქვათ ვითარდებოდა შემდგომში აი ეს თანდათანობით სხვადასხვა კონტინენტების აღმოჩენა, ხო, ეს იყო ამერიკა, ეს იყო ინდოეთის აღმოჩენა და ასე შემდეგ, ხო? კარგით, ეხლა რუკა. აი ეს გახლავთ ის იმპერიის რუკა 1491 წლისთვის, რომელიც სულტან მეჰმედ მეორის პერიოდში გარდაცვალების შემდეგ დატოვეს და მოდით ეხლა განვიხილოთ რუკა, რათა ძალიან არ გადავაჭარბოთ დროს, რომელი საუკუნის ვითარება ასახული რუკაზე. ეს არის მე-15 საუკუნე, 1490 წელი, ჩვენ აქ ვიწერია. დაასახელეთ რუკაზე წარმოდგენილი ყავისფერი იმპერიის მმართველი და მმართველი იმ პერიოდში. ამ პერიოდში 1491 წელს ამ პერიოდთან მანამდეც იყო სულტან მეჰმედ მეორე, ხო, სულტან მეჰმედ მეორე. დაასახელეთ ყავისფერში აღნიშნული იმპერიის დედაქალაქი და როდიდან მიენიჭა მას, ასე ვთქვათ, დედაქალაქის სტატუსი. დედაქალაქის სტატუსი ვეძებ პირობით ნიშნებში თუ რამეა, აი ესეთი აღნიშნულია, რა თქმა უნდა, იყო კონსტანტინოპოლი და კონსტანტინოპოლის დედაქალაქის სტატუსი მიენიჭა 1453 წლიდან. 29 მაისიდან, როდესაც ეს ქალაქი კონსტანტინოპოლს ხელში ჩაუვარდა და ბიზანტია განადგურდა. რუკის მიხედვით დაასახელეთ ორი ბრძოლა თავისი წლებით. აქ ვეძებთ ჩვენ, აი ორი ბრძოლა არის აღნიშნული, ხა რუკას ვაკვირდებით. ერთი 1454 წლის ვარნასთან ბრძოლა და მეორე თერჯანის ბრძოლა 1473 წელი, რომელიც ეს ისე რუკაზია დატანილი, ეს თქვენ საპროგრამო ნაწილში არ შედის, რომელიც ოსმალეთისა და ამყოიუნდუს თეთბატკნიან და ირანს შორის განხორციელდა და უზუნ ჰასანი დამარცხდა მეჰმედ მეორის ჯარების წინაშე. რუკის მიხედვით დაასახელეთ ყავისფერი იმპერიის ვასალური ქვეყნები. ვასალური ქვეყნები ამ შემთხვევაში ვეძებთ არის ვლახეთი, მოლდოვა,
და ყირიმის სახანო, ხო? აი ეს დაშტრიხული ტერიტორიები. ამიტომაც თქვენ უკვე 1 2 3 4 5 ქულა გაქვთ მოპოვებული, ხო? გააჩნია რამდენი ქულიანი იქნება ეს საკითხი. ვასალური ქვეყნები დაასახელოთ, რომ გვეუბნება აქ არის სულ 3 და შესაბამისად უნდა ეს იქნება 3 ქულიანი. ამიტომაც ამ ერთ კითხვაზე მარტივი პასუხის გაცემით თქვენ უკვე 3 ქულა გექნებათ. ხო, რუკის მიხედვით დაასახელეთ ბრძოლა თავისი წლებით, ხო? ანუ ესე ვთქვათ, აქ მონიშნულია შესაბამისად ორი ბრძოლა და ეს იქნება 2 ქულიანი. კი ბატონო, ეს იქნება 1 ქულიანი, დაასახელეთ უკვე წარმოგგენი ყავის თუ იმპერიის მართველი, ესეც 1 ქულიანი და ესეც 1 ქულიანი. ახლა შემდეგი, მე-6-ე, რუკის მიხედვით რომელი მოსაზღვრე ქალაქი არ შევიდა იმ პერიოდში ოსმალეთის იმპერიაში. ახლა ჩვენ აქ ვეძებთ, რომელი მოსაზღვრე ქალაქი არ შევიდა ოსმალეთის იმპერიაში, ახლო აღმოსავლეთს თავს ვანებებთ, ნახეთ ბელგრადი, ბელგრადის ქალაქი, ბელგრადის ციხე არ შევიდა ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაში. ამიტომაც ძალიან მარტივია. თანახეთ, რაც გვეკითხება მოსაზღვრე. კი ბატონო, არც იგეტვარი ბუდა და ვენა არ შესულა, არც ვენეცია, არც რომი ოსმალეთში, მაგრამ ამ შემთხვევაში მოსაზღვრე არ შევიდა რა? ბელგრადი. კი ბატონო, დაასახელოთ ოსმალეთის იმპერიის მეზობელი ქრისტიანული ქვეყანა და რომელ წელს განახორციელა ოსმალეთმა მის წინააღმდეგ ლაშქრობა. ქრისტიანული ქვეყანა აღმოსავლეთში, ეს გახლავთ საქართველო, დედაქალაქი თბილისი და ნახეთ 1454 წელს სულტან მეჰმედ მეორემ გენუის ფაქტორიის წინააღმდეგ, რომელიც მდებარეობდა ცხუმში, იგივე სოხუმში, განახორციელა ლაშქრობა და შესაბამისად 1454 წელს მეჰმედ მეორემ მოარბია სოხუმი. ხო, კი ბატონო, ანუ აქაც უკვე ერთი ქულა გვექნება. დაასახელეთ ოსმალეთი, ხო, რუკის მიხედვით, რომელ წლებში არსებობდა თეთრბატკნიანთა სახელმწიფო. ვეძებთ თეთრბატკნიანთა სახელმწიფოს და მის მოგოთ 1000, ანუ ეს არსებობდა, ასე ვთქვათ, მე-16 საუკუნეებში, 1378-1501 წლებში. ამით უკვე რუკაზეც ყველა ქულა მოპოვებული გვაქვს და ეხლა მოდით გადავიდეთ ქრონოლოგიის ნაწილზე, ხო? პირველი, ოსმან პირველი, მურად მეორე, ბაიაზიდ პირველი, დაлагდება აი ასე. პირველი, ოსმან პირველი, ბაიაზიდ პირველი, მურად მეორე, ხო? თავისი წლებიც უწერია. მერე დაალაგეთ რომ ორხან პირველი, მურად პირველი, მეჰმედ მეორე, სულტნები. პირველი, ორხან პირველი, ანუ ესე თქვა პირველი და ორხან პირველი, შემდგომ მურად პირველი და მერე მეჰმედ მეორე, ხო? კარგი, ესეც დაალაგდა. დაალაგეთ ქრონოლოგიურად. ნიკოპოლისის ბრძოლა, ვარნასთან ბრძოლა, კოსოვოს ბრძოლა. აქ იქნება კოსოვოს ბრძოლა, ნიკოპოლისის ბრძოლა, ვარნასთან ბრძოლა. ხო, თავთავიანთი წლებიც უწერია ამათ ყველას, ამიტომაც თქვენთვის მარტივი იქნება ამ ქრონოლოგიის გაგება. ყირიმის სახანოს დამორჩილება, ტრაპიზონის დამორჩილება, კონსტანტინოპოლის დაცემა. კი ბატონო, კონსტანტინოპოლის დაცემა არის პირველი 1453 წელი, ტრაპიზონის დამორჩილება არის 1461-63 წლები, ყირიმის სახანოს დამორჩილება არის 1475 წელი. ამიტომაც ბოლოდან იქნება პირველი, მეორე, მესამე. აი ასე. ეს გახლავთ დავალება, რომელიც ეროვნულ გამოცდებზე მოვიდა და მოდით თქვენთან ერთად გავაკეთოთ. ყურადღებით დააკვირდით სურათს. ნახეთ, რომელი დედაქალაქისთვის მიმდინარე ბრძოლა ასახული ილუსტრაციაზე. რა თქმა უნდა, ეს არის კონსტანტინოპოლისთვის მიმდინარე ასახული ბრძოლა, ეს არის კონსტანტინოპოლის კედლები. კარგად დავაკვირდით ამას. მერე, რომელ სახელმწიფოებს შორის მიმდინარე ბრძოლა ასახული ილუსტრაციაზე, ეს არის ბიზანტიასა და ოსმალებს შორის. მესამე, რომელ ილუსტრაციაზე ასახული ბრძოლის უფრო ადრეული ეტაპი. თქვენი მოსაზრება აუცილებლად დაასაბუთეთ ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციის მიხედვით. რა თქმა უნდა, უფრო ადრეული ეტაპი ასახული არის ამ პერიოდში, იმიტომ რომ ნახეთ, აქ უკვე გამარჯვებული მეჰმედ მეორე შედის ქალაქში და შესაბამისად აქ ჯერ კიდევ მიმდინარეობს ალყა. ამიტომაც ამ სწორი არგუმენტით თქვენ ეს ქულები უკვე და ეს გექნება მოპოვებული გექნებათ. დაასახელეთ ილუსტრაციებზე ასახული ისტორიული მოვლენის მონაწილე გამარჯვებული მართველი. გამარჯვებული მართველი ეს გახლავთ ილუსტრაციაში წარმოდგენილი სულტან მეჰმედ მეორე ფათიჰი. ხო, კონსტანტინოპოლის დაპყრობის შემდეგ მას უწოდეს ფათიჰი, ანუ დამპყრობელი. კეთილი. თქვენი აზრით, რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ ბრძოლის შედეგს საქართველოსთვის? მოსაზრება აუცილებლად დაასაბუთეთ. საქართველოსთვის ამ ბრძოლას ჰქონდა ის მნიშვნელობა, რომ საქართველომ უკანასკნელი მართლმადიდებლური მოკავშირე დაკარგა ახლო, ესე ვთქვათ, შავი ზღვის სანაპიროებზე, ამავდროულად სავაჭრო თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ჩაიკეტა ბოსფორისა და დარდანელის სრუტეები და მათ შორის საქართველოს გაუმეზობდა უდიდესი იმპერია ოსმალეთის სახით, ხო? ეს არის მონა ძირითადად არის მაინც ის, რომ დაკარგა საქართველოს კონსტანტინოპოლის, ასე ვთქვათ, იგივე ბიზანტიის იმპერიის მხარდაჭერა.
ეხლა შევაჯამოთ. რას ფიქრობთ ოსმალეთის იმპერიის ასეთ დაწინაურებაზე? რამ გამოიწვია ის? ამაზე თქვენი ფიქრეთ? თქვენი აზრით, რა იყო ყველაზე დიდი შეცდომა, რაც ბიზანტიელებმა ოსმალების წინააღმდეგ დიპლომატიაში დაუშვეს? ეს მეორე, ამაზე გაამახვილეთ ყურადღება, მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ ბიზანტიელებმა სულტან მეჰმედ II აშიაფასეს სათანადოდ და ის, ასე ვთქვათ, ის იარაღი, რომელსაც ოსტატი ურბანი ბიზანტიელებს პირდებოდა, ოსმალებს ერგოთ წილად იმის გამოჭედვა, რაც კონსტანტინოპოლის კედლების დაქცევის მიზეზი გახდა, ესეც გამოიყენეთ ამ შემთხვევაში. მესამე, იმჯერად, რომ თუ ანტიოსმალური კოალიციები შეიქმნებოდა, შეძლებდა მაშინ ევროპა ასეთი ძლიერი მეტოქის დამარცხებას, აქ გაითვალისწინეთ ოსმალთა მხედრობა, რაც არ უნდა მთელი ევროპა გაერთიანებულიყო, ხო? დაიმახსოვრეთ, რომ ერთ პერიოდში თითქმის ნიკოპოლისის ბრძოლაში მთელი ევროპა გაერთიანდა. აი ამის მაგალითზე გავაკეთოთ არგუმენტი. ვიმსჯელოთ პაპიუს მეორის პოლიტიკაზე, რა მიზნის მიღწევა სურდა მას? თუნდაც როდესაც მეჰმედ მეორეს შესთავაზა ქრისტიანობა, ხო? ეხლა ტესტები გავაკეთოთ. სულ არის 6 ტესტი, რომელ საუკუნეში დაარსდა ოსმანის ბეილიქი? ოსმანის ბეილიქი დაარსდა მე-13 საუკუნეში. პასუხი არის ბ. რა ტიტულს ატარებდნენ ოსმალეთის მმართველები? ფაშას, ამირას, შაჰის, სულტნის. აქ არის სწორი პასუხი დ, სულტნის ტიტულს. რომელ სულტანი მეთაურობდა კოსოვოს ბრძოლაში ოსმალებს 1399 წელს? 1399 წელს, ეს არის პასუხი გ. ჯერ იყო მურად პირველი და შემდეგ უკვე ბაიაზიდ პირველი, ხო? ამ შემთხვევაში პასუხი არის გ. კარგი. ეხლა შემდეგი. რომელ წელს დაეცა კონსტანტინოპოლი? კონსტანტინოპოლი დაეცა 1453 წლის 29 მაისს. აქ არის პასუხი ა. ვინ იყო ბიზანტიის უკანასკნელი იმპერატორი? ბიზანტიის უკანასკნელი იმპერატორი იყო კონსტანტინე მე-11. პასუხი არის დ. რომელი პაპის დროს დაიწყო ანტიოსმალური კოალიციების შექმნის მცდელობა? ეს იყო გ, პაპი პიუს მეორის შორის, ხო? აქვე მინდა დღევანდელი ჩემი ლექცია დავამთავრო შესანიშნავი სიტყვებით, რომელიც ოსმალეთის იმპერიის დაარსებას ეხება. ეს არის ნიკოლას იორგას სიტყვები, ისტორიკოსის, რომელმაც ასეთი რამ წარმოთქვა: ოსმალები გამოჩნდნენ არა როგორც ხალხი, არამედ როგორც ჯარი, დინასტია და მართველი ერი. მართლაც ასე იყო, ისინი არ იყვნენ გაუნათლებლები, ისინი იყვნენ საკმაოდ განათლებულები, შექმნეს უამრავი საგანმანათლებლო დაწესებულებები, ჩაუყარეს მეჩეთების თანამედროვე, ესე ვთქვათ, არქიტექტურულ სტილს საფუძველი და ამავდროულად განავითარეს, ასე ვთქვათ, იმპერიაში მრავალი სხვა საგანმანათლებლო თუ, ასე ვთქვათ, სასულიერო ან თუნდაც ხელოვნების საკითხი. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის და ჩვენ შემდეგ ლექციაზე შევხვდებით ოსმალეთის ისტორიის გაგრძელებით, რაც შეეხება მე-16 საუკუნეს. კარგად ზრუნავდეთ.